გამარჯობა, ეთერშია სოლიდარობის დრო, TV4-ზე და გადაცემას გაუძღობი მე, დავით ახვლედიანი. დღეს საქართველოში გლოვის დღეა. Საღამოს 24 საათამდე ხვალ საღამომდე სახელმწიფო დროშები დაშვებული იქნება მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა სახელმწიფო დაწესებულებაზე. Შეგახსენებთ მეწყერი ჩამოწვა შოუში 3 აგვისტოს, რამაც გამოიწვია მსხვერპლი. Am droistis arsebuli oficialuri informațiit, stichii și de gata 13 adamiani a gardățului, da am denives 13 adamiani, ugzouglot, da gargulia adamiani, zebni samu și au obicrit zeldeba. Mind dacă ideuverthel mi usam zimro, srulia cakartuelos, da am auhato ideuverthel sam zimari, da gupulta o djahebis mimert. Cioni gadat semis stumrebi, dres iknebian, istoricosi, nukrișoșiașuli, da filosoposi, otar ciuluhadze. Ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ტრაგიკულ თარიღზე. 15 წლის წინ ზუსტად ამ დღეს დაიწყო რუსეთ-საქართველოს ომი, რომელსაც ასევე ემსხვერპლა არაერთი ადამიანი, მათ შორის მშვიდობიანი მოქალაქეები. 150-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა საქართველოში ამ ომს, ასევე დაიღუპა 200-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე. Მსხვერპლი იყო მეორე მხრიდანაც, იქ დაიხოცნენ მაშინ როგორც რუსი მშვიდობის ყოფილები, ასევე ოსი ეროვნების მოქალაქეები. Და ეს თარიღიც ასევე არის ტრაგიკული, აი ხვალ 8 აგვისტოს სრულდება 15 წელი. Პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ აი 7 აგვისტოს ღამის 23 საათსა და 59 წუთზე მიხეილ სააკაშვილმა, საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მიიღო ეს დანაშაულებრივი გადაწყვეტილება და კონსტიტუციური წყობილების, კონსტიტუციური წესრიგის დამყარების საბაბით კონფლიქტურ რეგიონში დაიწყო რეგულარული ჯარების შეყვანა, რასაც წინ უძღოდა ორივე მხრიდან გახსნილი ცეცხლი. Da, istoria de am tema ze visaubrept, tres ce stum reptan, autor ce luhadzestan, da, nucrișo și așultan. Cam ar jubat bat onego, madlovarum hart tres ce nigade ce mi stumari, stum rebi, am zimet reia, sacartolo globs, show și momhtari tragedis, ședegat dahupuleps, tumca, tsaureba gzeldeba. Ჩვენ ასევე მოგვიწევს მძიმე თემაზე დღეს საუბარი, ეს არის საქართველო-რუსეთის ომი. 15 წელი გავიდა და დღესაც მოუშუშებელია ეს ჭრილობები. Ჩვენ ყავს უამრავი დევნილი, თუ კი აი მთავარ გზაზე გავივლით მარჯვენა მხრიდან, აი მთელი გეტოა ეგრეთ წოდებული გაშენებული, სადაც ცხოვრობენ აი ცხინვალის რეგიონიდან დევნილები, უკვე 15 წელია. Არაერთი პრობლემა აქვთ მათ, თავად საქართველოსაც მოუგვარებელი და მოუშუშებელი აქვს ეს პრობლემა. დღემდე ითვლება ეს ტერიტორია ოკუპირებულად და არა მარტო ცხინვალის რეგიონი, ასევე აფხაზეთი. Და ნუკრი, მოდი დავიწყოთ თქვენგან ამ ისტორიული მოვლენების შეფასება, თუ როგორ ვითარდებოდა მაშინ ეს მოვლენები. Ყველას კარგად ახსოვს მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა საქართველოს ტელევიზიის, თითქმის ყველა არხი აშუქებდა მის გამოსვლა, სადაც ის ბრავირებდა და აცხადებდა, რომ მან მიიღო გადაწყვეტილება კონსტიტუციური წესრიგის დამყარებასთან დაკავშირებით. Ასევე იქ მისი გენერალი სკურაშვილი ასევე აცხადებდა, რომ საქართველო იწყებს კონსტიტუციური წესრიგის დამყარებას. Როგორ ფიქრობ, ამ 15 წლის გასვლის შემდეგ წაიწია თუ არა საქართველო წინ, თუნდაც მის ხალით, აი ამ კონფლიქტის დარეგულირების საკითხში? ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ამის არანაირი ნიშნები არ არის. ყოველ შემთხვევაში საგრძნობი ნიშნები, რა თქმა უნდა. Მაგრამ აქ ეს იგი, მოდი დავიწყოთ, იმიტომ რომ ყველას რაღაცნაირად შეგვეხო ხო ეს ომი. Მე მაშინ რაღაც რეზერვისტი ვიყავი. პირველ რიგში დავიწყოთ იქით, რომ რა მოხდა მომამდე. სხვადასხვაშორის სადაც 2010-ში თუ 11-ში გამოქვეყნდა ყოფილი თავდაცვის მინისტრის დავით თევზაძის ინტერვიუ, სადაც ის ამბობდა 2003 წლის რევოლუციაზე, რომ მათ რუსული გენშტაბიდან დაურეგეს და უთხრეს ესეთი რაღაც,
რომ ხელისუფლება იცვლება ტერიტორიას. Მე მქონდა საშუალება, იმიტომ რომ ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში კითხულობდა ბატონი დავით ლექციებს და მეც იქ კითხულობ ლექციებს და მქონდა საუბრის საშუალება და მაშინ იყო საუბარიო არა ცხინვალის რეგიონზე, არამედ აფხაზეთზეო. Magram, Isrom, Oreta Schwitzels, Mihail Saakashvili, Tauroba, Iro, Crisis, sunt două mari obași. Este Natalie, cu da, RT, DRT, ideea romelica, am ragat revoluția urmusul, Heli Suplebat, Cherki, de ragat, anarciune bine, da, da, la upleba, si, o, Isrom, tapireba, tapireba, romoma, ahalta, și o, te bit, tuan, schinoci. Este apire, pe care o să-l vesmul da, ho, e la orete odhidan da, e scuz, activurat, da, orete odhidan șemdek, mohta, am tapire pe bici horobi, da, real urat, e si sa zrakuia, represie, bici martl de buda amit, ho, ai, ki ari represie, bici ari sa ga sa martl de buda, magra, ai diadi mizani guax, sa cartuz cartianeba, ruse bici gagra, da, se șemdek, ho, igre guacul din el, am colla pers. Მოკლედ 2007 წელს შეიძლება ნოემბრის შემდეგ ხელისუფლება იყო ჩავარდნილი საკუთ ძიმე მდგომარეობაში დისკრედიტირებული იყო ის საზოგადოება უკმაყოფილო იყო და ხელისუფლებას რაღაც უნდა გაეკეთებინა როგორც ხშირად აკეთებს ხოლმე ეგეთი ავტოკრატიული რეჟიმები ესეთ ხელისუფლებისთვის ომი ხდება რაღაცა ან სრული კატასტროფის რაღაცა საშუალება ან ძალოფების გახანგრძლივების საშუალება ხო აი აღხსენოთ იგივე სადამ ხუსეინის რეჟიმს ხო ანალოგიურად იქაც კუვეთში შეიჭრა იმიტომ შიდა პრობლემები ჰქონდა იქამდე წარუმატებელი ომი პრაქტიკულად თან ხანგრძლივი და წარუმატებელი ომი ირანთან ამან საქართველოს უცხოთ ეს პრინციპს მოხდა რომ მათ იცოდნენ რომ ამის გარეშე ვერ მოხდებოდა ამის გარდა იყო ესეთი მომენტი გადათ გახსოვთ რომ მაშინ ოლიმპიადა იყო და გაცვლა იყო ძალიან რაღაცა მარტივ რაღაცეებზე რომ საერთაშორისო საზოგადოება მათ შორის რუსეთის არ ეცლებოდა იმ მომენტში და ფაქტის წინაშე დააყენებდა სააკაშვილი რომ უკვე ცხინვალში შესულ ჯარს ფაქტის წინაშე დააყენებდა ისტორიამ არის ის სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ თუ როგორ მოხდებოდა მართლა ესე რომ ექნა მაგრამ ის რომ ეს მოსალოდნელი იყო და ეს იცოდნენ თვითონ რუსებმა ეს არის ეს თავად პუტინმაც მე განაცხადა ისინი ემზადებოდნენ ამ სცენარისთვისაც როგორც სტრატეგიულად მოაზროვნე მაგიტომა იმპერია ხო სტრატეგიულად მოაზროვნე სახელმწიფო რუსეთი ბევრ ვერსიას დამუშავებდა და ეს ვერსიას დამუშავებული ჰქონდა ამიტომაც მოხდა რომ წინ ისე რა ქვია ძალიან მალე რუსული სამხედრო დანაყოფები შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. ამის გარდა, ესე იგი, ყურაშვილის ისტორია ძალიან შემთხვევით არის ძალიან უცნაური, იმიტომ თუ გახსოვთ 2012 წლის შემდეგ ყურაშვილი გამოჩნდა სხვადასხვა ტელევიზიაში და მაშინ აკრიტიკებდა 2012-13 წელი მაშინ აკრიტიკებდა სააკაშვილს. Машина, а ეხა აბსოლუტურად სხვა პოზიციებია, მაგრამ მაშინ აკრიტიკებდა და ამბობდა, რომ ეს იყო სააკაშვილის ბრალეულობა და ის რომ ეს ომი თან მოდი ესე ვთქვათ არამედო გამოძებული არ იყო არამედ შიდა იდეოლოგიურად კი იმუშავეს რომ ჩვენ ესე იგი გვაშინებდნენ რომ აი ვინ დაიწყო ამაზე ააგეს ხო მთელი ეს პოლიტიკა მაგრამ საერთაშორისო დოკუმენტებში ტალიავინის დასკვნაში ხო ეს არ იყო საქართველოს სასარგებლო დასკვნა პირდაპირ თქო ეს არ იყო სასარგებლო და ეს ლუისი ბრალია ხო ესა იმ ხელისუფლების ბრალი რომელმაც არაფერი არ გააკეთა იმისთვის ну дерсети бევრი შეცდომა თუ დანაშაული ბევრი დანაშაული მგონია ვიდრე შეცდომა აი სამ ნაწილად თუ გავშალოთ ეგ საკითხი პირველი ომის დაწყების მიზეზები და დაწყების მიზეზები ჩემთვის ეს არის ხელისუფლების შენარჩუნება იყო და არა ტერიტორიების დაბრუნება მეორე ეს არის ის რომ ამ ომში უშუალოდ რა ჩვენ ვიცით რომ მთელი რიგი ტერიტორიების აღება ხელი შეუწყეს თვითონ ქართულ მხარემ ლომაია იქნებოდა ეს თუ სხვა ქართულ მაღაჩინოსები მაგრამ მაგალითად იყო იქ ლაპარაკი რომ პირდაპირ გზა არ მიდიოდა ახალგორში ცხინვალიდან ახალგორში ეხლა გაიჭრა ეს გზა და ის რომ ახალგორის დაკავება ყოფილიყო და მე იმათი როგორც ოკუპანტებად წარმოშენა ხო
ეს ამაში ბევრი ქართველმა ხელი შეუწყო. ამაზე საუბრობენ ბევრი ყოფილი სამხედრო, ამაზე საუბრობს ძალიან ბევრი პოლიტიკოსი მაშინ და არა მარტო პოლიტიკოსი რო ამაზე ამას ხელს უწყობენ. ამას გარდა გავიხსენოთ ის საკითხის რომ რუსო ჯარი როდესაც შემოვიდა გორში გახსოვთ ალბათ იქ ლაპარაკობ სტალინის ძეგლის საფეთქებაზე, ხო? ფუც რო აძლევდნენ რუსულ სამხედროებს. ანუ ისინი იყვნენ შესული ამ რუსულ ჯარის სამხედროებთან კომუნიკაციაში. კი, ეს არც არის დამალული თავი და დამალული და ზღოლად დაყვებოდა გოროზია. კი. სუბდიდის. მეორე ასეთი მომენტი იყო. და მეორე ეს ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი მომენტი. აბსოლუტურად ესე იგი უბრძოლველად, აბსოლუტურად ესე იგი წინამდებობის გარეშე გადაეცა საციცოცხლო სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ტერიტორიები. როგორც იყო კოდორის ხეობა, კლიანად ბძოლის გარეშე პრაქტიკულად ბძოლის გარეშე მოხდა ზუგდიდში შესვლა, ფოჩში შესვლა, მოხდა გორში შესვლა. გორში დაახლოებით ვარაუდობენ იყო ესე იგი 30000-დან 40000-მდე რეზერვისტი, ხო? საერთოდ სამხედრო ძალა. ერთი და როდესაც ჯერზე რეზერვისტების მდგომარეობა ხა უფრო კარგად ვიცი, იმიტომ რომ შიგნიდან ხედავ და მაშინდელ გავრცელებულ კადრებში ჩანდა როგორ იყვნენ პირდაპირ გორის ცენტრალურ მოედანზე ეს ყვითელი ავტობუსები. უპატრონოდ მიყრილები. ხო და თა ბედის ანაბარა იყვნენ ფაქტობრივად. უპატრონოდ მიყრილები და ესე იგი ეს რეზერვში საკმაოდ დიდი თანხები დაიხარჯა. რეზერვის ამოცანა რა იყო თავიდანვე ვთქვათ. რეზერვის ამოცანა იყო ის რომ ყოველთვის ბაგისთვის გამზადებდნენ, რომ როდესაც ჯარი აიღებდა კონკრეტულ ტერიტორიას, იქ დასაცავად ჩვენ შევსულიყავით. ანუ ჩვენ არ ვიყავით შემტევი ძალა, ჩვენ ვიყავით ის ძალა, რომელიც ჩადგებოდა, ხო? რატომ აი აქ შემდეგ გია ყარყარაშვილმა დაწერა ეს დიდი წერილი? რა გასვლები ჰქონდათ იმათ სააკაშვილს? იქ ახსოვთ ალბათ მანქანები, რომლებშიც დროშებიც იყო უკვე გამზადებული. დროშები იყო, მაგრამ რაზე იყო გასვლა, რომ ეგრეთ წოდებული ეს აღარ მახსოვს იმის სახელი, რუსის სამშვიდობოს კულახმეტოვის მიცეს ქთამი, რომ რუსის სამშვიდობები არ ჩართულიყო დაპირისპირებებში და მაგრამ რაღაცა მოხდა და რამოდენიმე რუსის სამშვიდობოს ყოფილი შეეწირა მოვლენას. ეს ერთი, მეორე თვითონ ყარყარაშვილი წერს, რომ ეს იყო უბრალოდ ისა, რა ქვია, წინასწარ იცოდნენ რუსებმა. ეს და ის, ანუ ხელის მოითქეს. ანუ ის რაც ხდებოდა 90-იან წლებში, რომ კონკრეტულ გენერლის მოსყიდვა შეგეძლო რუსეთში, ხო? კი. ის ეგონათ პუტინის პერიოდში. პუტინის პერიოდი უკვე ცენტრალიზებული ხელისუფლება იყო, ხო? ანუ ქართული აზროვნება საერთოდ ჩამორჩა იმ დროიდან რეალობას. საერთოდ ჩამორჩენილი იყო. აი მე იმის თქმა მინდა რომ ეს რისი ბრალია? ეს იმის ბრალია, რომ ჩვენთან არ არის რუსეთის შესწავლის არც ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტები და დღემდე არ არის სხვათაშორის ეს. ჩვენ არ ვიცით რეალურად რუსეთის რეალური სურათი რა არის და იმ ძველი წარმოდგენებით რა სტრატეგიების შექმნით, ხო, რომ აი გენერლების თუნდაც შეუძლია დამოუკიდებლად მოქმედება. კი, 90-იანებში შეეძლოთ ეს 90-იანებში დასაწყისში და იყო ამის არაერთი ფაქტი, მაგრამ სუსხანაერად მოხდა 2008 წელს, ხო? ანუ თელი რიგი იყო როგორც შეცდომები, ისე დანაშაული. და დანაშაულის კიდე მნიშვნელოვანი ორი ძირითადი ნაწილია რა დანაშაულის. პირველი ნაწილი დანაშაულის ესა ტერიტორიების ჩაბარება მთლიანად უბრძოლველად 40000 ადამიანი რო ხავს გორში მინიმუმ უბრძოლველად არ უნდა ჩააბარო ეს ტერიტორია, ხო? და მეორე შეერაღების ჩაბარება და კეზერაშვილის საქმე. ანუ კორუფცია, ტერიტორიების ჩაბარება, პოლიტიკური, ესე იგი, კრიზისიდან რაღაც გამოსავლის ძიება ომის სახით და ჩვენი ისტორიული რაღაც სტრატეგიების მთლიანად მოშლა. ანუ ჩვენ ქონდა იმის შანსი ჯერ კიდევ 90-იან წლებში ბევრი შეცდომა დაუშვით შიდა ქართლის ცხინვალის რეგიონთან მიმართებაში, ჩვენ ჯერ კიდევ ქონდა იმის შანსი, რომ მოგვარებული ყოფილიყო მეტნაკლებად მშვიდობიანად. 2004 წელს როარ ყოფილიყო ეს მილიტარიზმი ამ რეგიონის, ხო? როარ ყოფილიყო რაღაცა საშინელებები რეალურად, სამარცხვინო საშინელებები, იქ ამიტომ არავის არ უნდა გამოძიება, ხო? გახსოვთ ალბათ ჩვენი პოლიციელები როგორ დააჩოკეს ცხინვალის ქუჩებში, ხო? ანუ იმის მაგივრად რომ ეს ურთიერთობა
საკაშვილამდე შეხოთშორის შეგედო ცხინვალიდან წასულიყავი გრაჭაში. Са ხსნილი იყო. Да, ვაჭრობა ერთი. ვაჭრობა იყო. Ik ikauris წარმომადგენლები, წარმომადგენლები, არა, ოფიციალური წარმომადგენლები, იქ ოფიციალური ეგრეთოდებული სახელმწიფო წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ ქართულ პარლამენტში იჯდნენ. კი, იყო ასეთიც. Და იყო იმის რესურსი, იყო იმის რესურსი, რომ ეს კონფლიქტი რაღაცნაირად მოგვარებული. მოლაპარაკებების გზი და ასე შემდეგ. ოთარა, აი თქვენთან გადმოვალ შეკითხვით. ანუ ეს ყოველას ახსოვს, ყოველ შემთხვევაში მართალია ახლა ის მაშინდელი ტელევიზიებიც, ქართული ტელევიზიები პირდაპირ სააკაშვილის ხელისუფლებაზე იყვნენ, ასე ვთქვათ. ჩამოკიდებულები, როგორც მომყოლები, თუმცა აშუქებდნენ იმას, რაც რეალურად ხდებოდა. საზოგადოებას კარგად ახსოვს აი ეს პრინციპში აოხრება იმ ტერიტორიის, ეს მანქანებს როგორ დაძდევენ, ეს ბმპები როგორ წევენ ამ პატრულის მანქანებს და ნუ ბევრი მძიმე მომენტი იყო, თუნდაც მოიერიშე ეს სუ 25 როგორ ბომბავს იქ პოზიციებს გორთან და იქ ჩანს როგორ იწვის ეს კორპუსის აიუნები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მაგრამ აქ ძირითადად ამოსავალი წერტილი რა არის? ანუ სააკაშვილის მსოფხედველობა და დღემდე იმას გაიძახის, რომ მას უნდოდა და თავისი აზრით და თავისი ასე ვთქვათ ხედვით ქმნიდა ახალ საქართველოს, მაგრამ მან აი როგორც ნუკრი აღნიშნა, ნამდვილად არ გაითვალისწინა რუსეთი თუ რაზე იყო წამსვლელი და რა შეეძლო თქვათ მოემოქმედებინა ამ სააკაშვილის ამ ავანჯურის წინააღმდეგ. ავანჯურაში გულისხმობ იმას, რომ ყოველად დაუგეგმავი ან ცუდად დაგეგმილი იყო ის, რაც მოხდა 15 წლის წინ იმ დღეებში. ჩვენ სხვათა შორის გვაქვს კადრები, თუ როგორ გაურბის ის თავად რუსულ მოიერიშე თვითფრინავს, ამასაც აქვს ალბათ თავისი ახსნა. მე ვთხოვ რეჟისორს, რომ გაუშვას ეს კადრები, გავიხსენოთ კიდევ ერთხელ, რა მდგომარეობაში იყო თავად სააკაშვილი. მას თან ახლდა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ბერნარ კუშნერი, რომელიც ფაქტობრივად იქ მიატოვა ბედის ანაბარას. Study the situation. In your best knowledge, how many Georgians have died? I don't know, but there are people who are still alive. Let's move away. Let's move away. Ara, trouble. Ara. ის მიზნით ამის შესახებ მე დრო გვექნება კიდე ვისაუბრებ დამატებით და აი გადმოვალ კითხვით. როგორ ფიქრობ, შესაძლებელი იყო თუ არა აი ამ თუნდაც კონფლიქტის გაღვივების გარეშე, რომ ყველაფერი ისეთ კალაპოტში წარმართულიყო, რომ თავიდან აგვეშორებინა აი ეს მსხვერპლი და ეს ხუთდღიანი ომი, რაც მოხდა ფაქტობრივად მაშინ? Ну, эсэц, ესე იგი, ჰიპოთეტური შეკითხვა რამდენად იყო შესაძლებელი. Მე ვიტყოდი, რომ სააკაშვილის რეჟიმის და თვითონ სააკაშვილის ფიგურიდან გამომდინარე, ეს იყო შეუძლებელი. პირველი, რაზე ძალიან სწორი აქცენტი გააკეთა ნუკრიმ, რომ ეს იყო შიდა პრობლემების რაღაც გარე ექსპანსიაზე გადატანა, რაც რეალურად მსოფლიო ისტორია დახუნძულია ასეთი მაგალითებით, მეტად რე ავტოკრატიული რეჟიმები. სააკაშვილის რეჟიმიც იყო ესეთი, რომ მას რაღაც ჭირდებოდა, ის მოექცა თავისი დანაპირების ციხში, როდესაც ჩვენ ამბობ, რომ ვთქვათ, მე იანვარში უნდა შევიდე ცხინვალში, იქ შევხვდები ცხინვალში, ანუ ესეთი ტიპის დაპირება უკვე შენ გარკვეული აზრით მძევალი ხდები შენი, ასე ვთქვათ, სიტყვების. ეს ერთი. მეორე, თავად სააკაშვილის ფიგურა, მე ვიტყოდი, რომ ეს რაც ახსენა ბატონი დავით თევზაძის ნათქვამი, რომ ტერიტორიაზე იცვლებოდა ძალაუფლება 2003 წელს,
მას შეიძლება ქონდა გარკვეული ვალდებულებები, რომ ასეც მოქცეულიყო. Არ ვიცი, ეს ხო ეს საკითხავია, მე არ ვიტყოდი, რომ ეს ვალდებულებები აუცილებლად შეიძლება იყოს ცალსახა ან მხოლოდ რუსეთის მიმართ, ან მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ. ეს ჩემი ხედვა არის, მათ შორის ბატონ დავითის ასე ვთქვათ იმ სტატიას თუ ხსიტუ სიტყვებს ეფუძნება და მათ შორის იმასაც, რომ გარკვეული აზრით სააკაშვილის ფიგურა რომ ის არის, თქვათ, გარკვეული აზრით რუსული, ასე თქვათ, უშიშროებიდან ის, ასე თქვათ, ბექგრაუნდიდან გამოსული და შემდეგ უკვე გარკვეული აზრით ამერიკელებისგან გადასული, აი ეს მისი ეს რაღაც ორმაგი აგენტობა, მე ხალხ ბრალს ესე ცალსახად ვერ დავდებ, რადგან ესე რაღაც ემპირიულ მტკიცებულებები არ მაქვს ესე სრულყოფილი, თუმცა გარკვეული მინიშნებები ამაში არსებობს და შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რატომაც ის ასე მოიქცა, მისი სწორედ აი ეს, ასე ვთქვათ, მოდი ესე დავარქვათ, სწორი ტერმინი გამოვიყენოთ, აი პოლიტიკური მარიონეტობა. არ დავარქვათ ორმაგი აგენტობა, დავარქვათ პოლიტიკური მარიონეტობა, რომელსაც შეიძლება ეს არ ხდება ისე, რომ ესე პირდაპირ ესე ერთ-ერთი დავალებებს აძლევდნენ. ხო საერთოდ დიდი იმპერიები, როდესაც აკვირდებიან მოვლენებს, შეიძლება მათ საერთოდ კონკრეტული ადამიანები ესე კონკრეტულად არ ეუნებოდნენ, რომ ეხა X დღეს შენ რაღაც Y ქმედება ჩაიდინე, არამედ აფიქსირებდნენ მის, ვთქვათ, რომელიღაცა ავტორიტარი ტიპის ან ესეთი პოლიტიკური მარიონეტის ფსიქოტიპს, აკვირდებოდნენ მის ქმედებებს და ერთგვარ პოლიტიკური ბადეს მოუქსოვენ, რათა შემდეგ ის გაებას ამ მახეში თუ ბადეში, ხო? როგორც მინიმუმ ამასთან ჩემი აზრით ქონდა სააკაშვილი ის შემთხვევაში ომთან დაკავშირებით ომის შემთხვევაში, ხო, ეს რა მოხდა, ხო, რეალურად საქართველოს ფაქტობრივად გეოპოლიტიკურად ძალიან დიდი უკან გადადგმული ნაბიჯი, უკან გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯი. ჩვენ აი ქონდა შან იგივე ერგნეთი ახსენეთ, იგივე ეს ურთიერთობები იყო აღდგენის სტადიაზე, იგივე შევარდნაძიძეს გვახსოვს, ხო, ჩამოსული იყო იქ აფხაზეთის მაშინ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი, ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს ყველაფერი მიდიოდა გალღობისკენ, მაგრამ რამდენად იყო გალღობა ამ ურთიერთობის დიდი მოთამაშეების ინტერესში, მე აი ამის კითხვის ნიშნებს ვსვამ, მითუმეტეს ეს ხდება მას შემდეგ, რაც ეს პუტინის ცნობილი გამოსვლა ეს მიუხენის უსაფრთხოების კონფერენციაზე, სადაც ის ასე ვთქვათ წითელ ხაზებს სვავს, ვთქვათ, უკრაინის და საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი, ხო, არის მთელი გეოპოლიტიკური, პოლიტიკური თუ ასე ვთქვათ თვითონ პოლიტიკოსების მიერ შედგენილი კონიუნქტურა, რამაც ეს ომი შვა, ხო? Ну, გარდა იმისა, რომ ახლა ამას ისტორიული ფაქტორებიც აქვს, რომ ვთქვათ ეს ტერიტორიები გარკვეულ სადავო სტატუსი მიეცა, გამომდინარე თქვა წარსული რაღაც ავტონომიური სტატუსებისა და ასე შემდეგ. მათ შორის სააკაშვილის მიერ, რომელმაც იგივე ახალგორის და თქვა ჩვენ გვახსოვს, ხო, ეს მისი ეს კოკოიტი ფანდარას და ყველაზე უბედურება ხარში პროექტები, ხო, ეს სანაკოების და ასე შემდეგ. მაგრამ აი შეფასებით ნაწილშიც რო თქვა და შევაჯამოთ, ყველაზე ცუდი ის არის, რომ ესე იგი ჩვენ მან ის ეს ომი მან გვაზეიმა, ის იყო პიარის, ჩვენ ცხოვრობთ პიარის დიქტატურაში და ნაწილობრივ სამწუხარო დღესაც ცხოვრობთ, თუმცა ბევრად გამოფხიზლებულები ვარ და ისტორიამ ბევრი მწარე გაკვეთილი ჩაგვიტარა ბოლო 15 წელიწადში აი ამ პერიოდში და ეს ყველა ცუდი ის იყო დაახლოებით 30% სექტემბერში, ანუ ამ ომიდან ერთი თვის შემდეგ ჯეროდა, რომ ჩვენ ამ ომში გავიმარჯვეთ, ხო, იყო ესეთი გამოკითხვები. ანუ ეს არის, ჩვენ საუბრობთ აი სააკაშვილის შეფასებისას, აი გირგვლიანი წამებები, ორი გვამი, ეს რა თქმა უნდა ეს ეკონომიკის განათლების მოსპობა და ასე შემდეგ, ეს ხადია დიდი დანაშაულებია, მაგრამ აი ესენი რო არ ყოფილიყო და აი ყველაფერი მეტნაკლებად კარგად ყოფილიყო, თქვათ, არც ეს ორი გვამი და აი ნორმალური ხელისუფალი რო ყოფილიყო, აი მეტნაკლები გადაცნობით, მაგრამ ყოფილი ჰქონოდა ადგილი აი ამ აგვისტოს ომის ტიპის, ასე ვთქვათ, კოლაფს. მე ცხადია ჩვენს ჯარისკაცებს, რომელიც გმირულად იბრძოდნენ, მათ ყველაზე ნაკლებად გულისხმობთ, მათ მართლა გმირობები ჩაიდინეს და მათ ყველაზე ნაკლებად ეკუთვნის ხელმძღვანელობას, ხო? აი ეს რო ყოფილიყო, მაინც რამხელა შეფასებითი შეფასება მიეცა უნდა სხვა ქვეყანაში. ანუ წაგებული ომი ფაქტიურად არის
ხშირ შემთხვევაში განაჩენი ხელისუფლებისთვის. მაგრამ აქ რა დავინახეთ, მან ამით კიდე რამდენიმე წლით გაიხანგრძლივა თავისი ძალაუფლება, გამდინარე იქიდან, რომ მან რაღაც სხვერპლის მანტია მოიგო იქ ამერიკიდან წამოვიდა დახმარებები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მან თქვა საბოლოოდ თავისი პრეზიდენტობის ბოლო წელს თავისი ფინალური სიტყვა, რომ არ საქართველოს არსებობას არ აქვს აზრი თუ ის არ არის დაპირისპირების საგანი ამერიკას და რუსეთს შორის. ეს არის ის იდეოლოგია, რომლის უნდა დაუსვათ მინუს ნიშანი და აი იმით ვიცხოვროთ, რომ საქართველო უნდა იყოს პირიქით ცივილიზაციათა შეხვედრის და არა გეოპოლიტიკური გიგანტების დაპირისპირების ადგილი. და ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს ასევე ვნახოთ, რას ამბობდა ის ომის დაწყებამდე. ეს არის შვიდი რიცხვის ჩანაწერი 2008 წლის ზუსტად 7 აგვისტოა, სადაც ის პირდაპირ და ცალსახად ამბობს, რომ მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ დაიწყოს ეს ოპერაცია. პასუხისმგებლობა ამაზე ეკისრება იმ ხალხს, ვინც მთელი ეს წლები ამას აღუებს. ამავე დროს ჩვენ გვაქვს, ჩვენ არ გვაქვს არანაირი ინტერესი და მე იმედი მაქვს და დარწმუნებულია, რომ არც რუსეთს არ აქვს ინტერესი კონფრონტაციის გაგრძელების და პრობლემების გამრავლების. მე მინდა მიმართო პირდაპირ იმ ხალხს, ვინც ახლა ესვრის მშვიდობიან მოსახლეობას, ახლა ესვრის საქართველოს პოლიციის შენაკადებს. თქვენ ისვრით მრავალი ბოლო მრავალი რამდენიმე დღეა და განსაკუთრებით ბოლო რამდენიმე საათი. მე მინდა სრულიად პასუხისმგებლობით თქვა და ვაღიარო, რომ რამდენიმე საათის წინ გავეცი ბრძანება, ძალიან მტკივნეული გაბრძანება, როგორც უმაღლესმა მთავარსარდალმა, რომ არც ერთმა ქართულმა შენაერთმა, არც ერთმა ჩვენი კონტროლის ქვეშ ყოფმა პოლიციურმა და სხვა შენაერთმა არ გახსნა საპასუხო ცეცხლი ძალიან ინტენსიური დაბომბვის შესაჩერებლად. მე ეს გავაკეთე სრულიად შეგრძნებულად, თუმცა მინდა თქვა, რომ სწორედ ამ საათებში, როცა არ გახსნა საპასუხო ცეცხლი, ჩვენ გვაქვს დაღუპულები, ჩვენ გვაქვს ხვერპლი და მრავალი ადამიანია დაჭრილი, მრავალი შვიდობიან ადამიანის სახლია დაზიანებული ან დანგრეული. მაგრამ მე ეს გავაკეთე შეგდებულად, იმიტომ რომ ქონოდა შესაძლებლობა გამოსულიყავი და მეთქვა თქვენთვის, მე გთავაზობ ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტას, მე გთავაზობ დაუყოვნებლივ მოლაპარაკებას, მე ვადასტურებ მრავალი წლის, უკვე 2-3 წლის წინ ჩემიერ წამოყენებულ, უბრალოდ 3 წლის წინ ჩემიერ წამოყენებულ და წლების განმავლობაში გავცხობილ გეგმას, პრაქტიკულად შეუზღუდავი ავტონომიის და თვითმმართველობის სამხრეთ ოსეთისთვის, ყველა ეთნიკური ოსის უფლებების განსაკუთრებულ დაცვას, საერთაშორისო გარანტიების ქვეშ ყოფ ავტონომიას, ევროკავშირის სტანდარტების შექმნილ ავტონომიურ ერთეულს და მე ასევე თავაზობდი და თავაზობ რუსეთის ფედერაციას, იყოს სამხრეთ ოსური ავტონომიის გარანტი საქართველოს ტერიტორიაზე. მე ამას ვაკეთებ შეგნებულად იმისათვის, რომ რუსეთსაც, საქართველოსაც და ევროპის ქვეყნებსაც ჰქონდათ განცდა, რომ ისინი მონაწილეობენ სამშვიდობო პროცესში და ადგილობრივ მაცხოვრებლებს ჰქონდათ განცდა, რომ ისინი არიან დაცული მთელი საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, იმ ხალხის მიერ, ვინც იმსახურებს მადლობას. ახლა მარჯვენა თვალს, როდესაც საუბარში აპაჭონებს და დაგურებული ვარ, აი ამ დროს იტყუებოდა ხოლმე. ახლა ამ ბოლო პერიოდში, რაც მოთხკედელშია, ეს უკვე ცოტა ძნელი დასაფიქსირებელია, მაგრამ აი როდესაც თავი სტიქიაში იყო ამ მართველობის დროს, ხშირად ვაკვირდებოდი, როდესაც თქვა სიტყვით გამოდის და აი უნებლი თვალის ჟესტების ჩაპაჭუნება როდესაც ქონდა უნებლი, აი აი მომენტში ტყუილი გარეული იყო თქვა თავის მართალ ფრჭყალებში ხედვასთან. ნუკრი, სხვათა შორის, როდესაც ამ ომის დასრულების შემდეგ 28 აგვისტოს მაგალითად პუტინმა CNN-ს მისცა ინტერვიუ და გააკეთა ესეთი განცხადება, რომ ეს თქვათ ამ საომარი მოქმედებების გადაწყვეტილება საბოლოო ჯამში იყო ჯორჯ ბუშის გადაწყვეტილება და უფრო მეტიც, აი მაგალითად ეს პოლიტოლოგი მარკოვი, კრემთან დაახლოებული პოლიტოლოგი და ასევე მაშინდელი სახელმწიფო სათათბიროს თავმჯდომარე გრიზლოვი ამბობდნენ, რომ ძირითადად ამ საქმით იყვნენ დაკავებული იყო დიკ ჩეინი, ვიცე-პრეზიდენტი დიკ ჩეინი, რომელიც
ასე ვთქვათ, რესპუბლიკელი ქორების ფრთას წარმოადგენდა და მათ სურდათ რომ გაემარჯვა სენატორ მაკეინს. Da, nu principiu și SIO și de americului auditorii istuis ganați hadi. Rom gamocenul ICOISE, rom ai patara democratului COEPANA, Sakartvelo, IGEPSOMS, RUSETTAN, nu ca o să-mi trăiască și IBRUNEPS, TAUIS teritoria, SAM, ATSHINOLIS, REGIONIS, SAHIT. Magram, ZANZ NELIA, MARTLATS, UTCOATRE, concretul ADGAN SAZGRO, VINDAITSCO, ESE, ESTNISHNELONAT, ES. Saumari მოქმედებები თუ არ ჩავთვლით იმ დასკვნას, ტალიოვენის დასკვნას, სადაც შავი თეთრზე წერია, რომ ცეცხლი პირველმა გახსნა ქართულმა მხარემ. Აქ არ არის საუბარი, რომ რუსებთან დაპირისპირება და ომი დაიწყო. მასობრივი შეტევა განახორციელა ქართულმა მხარემ. ცეცხლი არ წერია, მასობრივი შეტევაზე წერია. კი ბატონო, ხო და აი საქმეც მაგაშია, რომ ერთი მხრივ ჩვენ ვისმენდით მის განცხადებებს, რომ მან მიიღო გადაწყვეტილება კონსტიტუციური წესრიგის დამყარების, იქვე ვთქვათ ცხინვალის გადასახვევთან, უბრალოდ ცენტრალური ტრასის გადასახვევთან დგას მისი ეს გენერალი ყურაშვილი და ამბობს, რომ კი ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და უნდა დავიწყოთ ეს მოქმედება. Ну, ღია წყაროებიც წერენ თუ როგორ მოხდა, ვთქვათ, ქართული артиლერიის მიერ ამ უშუალოდ რუსი სამშვიდობოების კონტინგენტის მიმართულებით სროლა, თუმცა თავად სააკაშვილი ამბობდა, რომ სროლები ასევე წინასწარ ფიქსირდებოდა ოსური შენაერთების მხრიდან. Ანუ ასეთ ომებში მართლაც ძნელია ექსკურპულიოზურად დაადგინო და გამოიკვლიო პირველად ვინ გამოუკრა ჩახმახს. Მაგრამ ეს იყო გეოპოლიტიკური დაპირისპირების გამოძახილი, თუნდაც ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის, რაც არაერთი მერე ინტერვიუთი და თქვათ არაერთი დასაბუთება მოხდა ამ თვითონ ომის. Როგორ ფიქრობ, შეიძლება ვისაუბროთ უფრო გაშილოთ აი ამ თემაზე, აი ამ კუთხით, რომ ეს იყო უფრო გეოპოლიტიკური დაპირისპირება, ვიდრე ლოკალურად საქართველო აპირებდა თავის ტერიტორიის, ასე ვთქვათ, ურჩი ტერიტორიის თავის შემადგენლობაში დაბრუნებას. Ყოველ შემთხვევაში, ხლა მოდი ესე ვთქვათ, ფაქტების ნაწილი ვთქვათ და მე ჩემ მოსაზრებებს ნაწილი, რომელიც არის დამყარებული არა ბაზამეს ინფორმაციაზე, რომელიც პირდაპირ არ გამაჩერებთ რაღაც ბრძოლაზე. პირველი, ყველა კარგად ვიცით, რომ აგვისტოს ომამდე მოხდა კოსოვოს აღიარება. Da, პუტინმა განაცხადა, რომ ეს მას არ და ესე არ დატოვებდა და ყველამ ეს მიიღო, მაშინ იდეაში უნდა მიიღო ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს, რომ ქართულ პრესაშიც ეს აზრი ითქვა, რომ პუტინი აპირებს აფხაზეთის აღიარებას. მაშინ აფხაზეთზე იყო ძირითადად საუბარი. აფხაზეთის აღიარებას აპირებს. ეს იყო, რუსეთს ამ შემთხვევაში არ შეეძლო უპასუხო დაეტოვებინა ეს. Ანუ მას ჭირდებოდა რაღაც ტერიტორია. კარგი იქნებოდა, რომ ეს ყოფილიყო მოლდოვაში ან სხვაგან, მაგრამ ყველაზე შესაბამისი საშუალება მიცა ქართულმა მხარემ. მეორე, ჩემი აზრით, აი ამ პერიოდში, განსაკუთრებით აი ჯორჯ უმცროს ბუშის პერიოდში, დაიწყო ამერიკული ჰეგემონიის, ამერიკული ჰეგემონიის რღვევა არ დაწყებულა, მაგრამ სისტემის რღვევა დაიწყო. და ეს სისტემის რღვევა რო დაიწყო, ამ ომთან ნაც არის, ამ ომში ვლინდება უფრო სწორედ. მართლაც აქ იყო ორი პოზიცია საქართველოსთან მიმართებაში და ეგ კარგად გამოჩნდა, რომ შეერთებულ შტატებში მაშინ დემოკრატებს არ უნდოდათ აქ ომი. Იყო ეს ჯგუფი, მაგრამ რესპუბლიკელებს, ჩვენ გვახსოვს ხო, უამრავი ადამიანი იყო აქ ჩართული და გავხსოვთ რა პერიოდში ხდება ეს ომი. ეს ომი ხდება ამერიკაში არჩევნების პერიოდში, ხო? მოდესაც მაკეინი არის და გავხსენოთ ის, რომ მაკეინ მხარს უჭერდა და გავხსენოთ ასევე ამერიკის არჩევნების პერიოდში ის საგრძნობლად ჩამორჩებოდა ობამას, მაგრამ აი იმ პერიოდში, როდესაც ომი დაიწყო, ეს ჩამორჩენა შემცირდა საგრძნობლად. ანუ ეს არის ფაქტი, რომ შემცირდა. ახლა ამაზე შეგვიძლია ჩვენ დასკვნები გავაკეთოთ. ეს უკვე ჩვენი ინტერპრეტაციის საგანია. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ახალისებდა სააკაშვილს ეს ჯგუფი ძალიან ახალისებდა სააკაშვილს და ის, რომ ომის შემდეგ, როდესაც გაიმარჯვეს ამერიკაში დემოკრატებმა,
საკაჟის არღებულობდნენ. Ეს იმიტომ არღებულობდნენ, იმიტომ კი არღებულობდნენ, რომ ეს ისე ყო, ამიტომ დაიწყო. Იმიტომ შენ არ გამოხატავ ამ შემთხვევაში დემოკრატების ობამას ჯგუფის ინტერესებს. არ გამოხატავდა ეს ობამას ჯგუფის ინტერესებს. ეს გამოხატა მის აწინააღმდეგო. ბუნებრივია, ობამამაც დაინახა ამ ომში საკუთარ თავის და ზოგადად დემოკრატების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები. Და ესეც იყო. Მეორე, როგორც არ უნდა თქვათ, რომ ეს დიდი გეოპოლიტიკური ამბები ის ნაწილი იყო თუ არა, ამერიკის პოზიცია მაშინ იყო აბსოლუტურად განსხვავებული. Ჩვენ გვახსოვს ობამას გადატვირთვის პოლიტიკა და არათუ სანქციები არ დაუწესეს და რუსეთს, არამედ პრინციპში გამართლა მისი ქმედებები. Და მხოლოდ დაიგმო ის, რომ ძალის გადამეტება იყო და გადამეტებაში რა იგულისხმებოდა, რომ ის შემოვიდა არაკონფლიქტურ ზონებში, არა აფხაზეთში და საქართველოში, არამედ შემოვიდა საქართველოს დანარჩენ ნაწილში. Აი ეს იყო გადამეტება. Და შესაბამისად, აქ დასკვნა გავაკეთოთ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობამ არ დაგვიჭირა მაშინ მხარი, არ დაუჭირა ამ მოქმედებას მხარი. ეხლა ესა ფაქტი. ჩვენ მოგწოს ეს, არ მოგწოს. უკრაინის შემთხვევაში აბსოლუტურად სხვანაირად მოხდა, ხო? ახლა და აქ ესე იგი პირველი ის რომ ესე იგი ქვეყანა, ესე იგი პოლიტიკური ელიტა, ესეთ ნაბიჯები, ამერიკის პოლიტიკური ელიტა ესეთ ნაბიჯები და იმისთვის, რომ საკუთარი რაღაც ძალაუფლება განემტკიცოს. ეს ნიშნავს, რომ თვითონ ამერიკულ საზოგადოებაში, ამერიკულ პოლიტიკურ ინსტაბილიზმში რაღაცა ფუნდამენტური გეოსტრატეგიული განხეთქილება მოხდა. რაღაც გეოსტრატეგიული განხეთქილება მოხდა, რომელსაც მე მეყვა, რა თქმა უნდა, ეს გადატვირთვის პოლიტიკა, ეს იყო პასუხი იმაზე, რაც წინა ხელისუფლების დროს იყო. მე რა თქმა უნდა, ბერჯერ შეიცვალა, როგორც ხდება ხოლმე, მაგრამ ეს განხეთქილება, რა თქმა უნდა, დაიწყო მაშინ და დღემდე ჩვენ ამ განხეთქილებას ვხედავთ, ხო? მე მართალია როლები შეცვალეს დემოკრატებმა და იმან რა ქვია, რესპუბლიკერებმა, ეხა პირიქით არის, ხო? ეს რესპუბლიკერები არიან აბსოლუტურად სხვა პოზიციაზე და გუშინდელი რესპუბლიკერები რეალურად პოზიციებში გახდნენ დემოკრატები, ხო? Ну ეს იმითაცაა გამოწეული, რომ ეს ეგრეთ წოდებული ქორები, ეს ნეოკონები ვინც არიან, ხო? ასე თქვა, მათი წანაცვლება მოხდა. ეს რესპუბლიკური და დემოკრატიული პარტია ხო ერთგვარი გავლენის ჯგუფებს ექვემდებარება. აი მაშინ სწორედ აი როდესაც საუბროს ნუკრი ხო აი 2008 წლის პერიოდში მაშინ ისინი დომინირებდნენ სწორედ რესპუბლიკურ პარტიაში და დღეს ხედავთ მათ ასე თქვა იდეოლოგიურ თუ მსოფლმხედველობრივ გავლენებს სწორედ დემოკრატებში და სწორედ ეს წანაცვლებაც უნდა აღინიშნოს, რომ აი ამითაც არის გამოწვეული. ხა მეორე მნიშვნელოვანი მომენტი ხო უშუალოდ ომის წინა პერიოდი. ვემზადებოდი თუ არა ომისთვის? Და მე მინდა სრული სერიოზულობით ვთქვა, რომ ვემზადებოდი. ვემზადებოდი ეს შანდა რეზერვში. რეზერვი დაიწყო 2007 წელს. 100,000 კაცმა გაიარა რეზერვი მაშინ. იდეოლოგია შიგნით იყო შემდეგი. ჩვენი მამების თაობა ბოდიშით, ჟარგონისთვის და ტერმინისთვის არიან იყვნენ ჩმორები. აი ეგ მიდიოდა სულ, ჩვენი მამების თაობამ დამარცხდა და ჩვენ ვართ ახალი ქართველები, ჩვენ უნდა გამოვასწოროთ ეს ყველაფერი და ჩვენ უნდა დავებრუნოთ ეს. და სულ ამაზე იყო ლაპარაკი, რომ როგორი ცუდები იყვნენ ჩვენი მამების თაობა, როგორი კარგები არიან ეს ახლები. მაგრამ იქ იყო ისეთი მომენტებიც, ცოტა უხერხული მომენტებიც იყო, იმიტომ რომ ბევრი სამხედროდან აფხაზეთის ვეტერანი იყო და აი მაგრამ ეს იდეოლოგიები ვინ ჩამოდიოდნენ და ვინც ესე სიტყვებით გამოდიოდნენ რა იყო. თან მინდა გითხრათ ეგეთი რაღაცა. თვითონ რეზერვში რა ხდებოდა. ეხ ეს საინტერესო ნაწილია, იმიტომ რომ ეს იდეოლოგიის ნაწილს ეკუთვნის. რეზერვში ხა წავიდნენ ესე, პირველი ნაკადი იყო TSU-ს სტუდენტები წავედით. მეორე ნაკადში უკვე GPS სტუდენტები და მეორე სხვადასხვა ისინი რეგიონებში ცალკე მიდიოდნენ. TSU სტუდენტებში იყო შემდეგი რაღაცა. დაიყო, რა თქმა უნდა, ასეულობად 20-ში იყო ერთი კაცი და დანიშნეს ყველგან თვითმართველობის, სტუდენტური თვითმართველობის წევრები და რასაკეთებდნენ ეს სტუდენტური თვითმართველობის წევრები? ბევრი. ჩვენთან იყო ასევე ის ადამიანები, რომლებიც მაშინ სააკაშოს აკრიტიკებდნენ, ახალგაზრდული წარმომადგენლები. ეს თვითმართველობა შემოდიოდა, ესე იგი, კონკრეტული საძინებლები აქვს თელ ასეულს რა, ამდენი ასეულს ერთად წინათ. და ესეთი იმით ბევრი შემოდიოდა, ვისაც სააკაშვილი არ უყურს, იმის დედაც იტყოდნენ. Ну, вигаца იყო ეგეთი შემთხვევა, რომ ვიღაცა ვერ მოითვინა ესა და ის ვერ დაიჭერეს. ანუ ესეთი პროვოკაციული, ესე გაცხრილები, იდეოლოგიური გაცხრილები, იდეოლოგიური დამუშავებები იყო
Dar asta e o mis retorică. Tu mai le-ai creba o mi, alde pala unde uiomut. Da, e retorică. Sacmă, tu este eu, sacmă, tu nu rezervi. Magram, rezervi, garita, sacmă, tu sunt sam hadru clipe. Sunt, se ghi, omis. Uzar mazar, pun scharge, uda. Mulțu de ba. Sau scals, da, ule, uda, arat clipe. Irveli, irvela, sacmă, tu istoria și miliard de meti biugete, când te aduci sa ministru. Scuza, ce urs, ertile, ca să marțați, ce co, jaris, sam hadru motivația, omam de, eu sacmă, tu magali. Omam de საკმაოდ მაღალი და ის რომ ეს საზოგადოებაში წმენა იმისა რომ ეხლა ჩვენ მარტივად გადავულით აი ყველაზე კაი ესე იგი მაჩვენებელი არის ის რომ 2008-ში ჯერ არ იყო Facebook-ი თუ იყო ყოველშენ საქართველოში არ იყო გავრცელებული და იყო ფორუმჯი ვისაც ახსოვს დღესაც არსებობს ეს ფორუმჯი იქ იყო იქ 2007-ში 8-ში აი ამ საკითხებზე საუბარი და იქ იყო პროპაგანდა ესეთი რომ რუსეთს აქვს ჯარტი აქვს ტექნიკის ჟანგიანი ტანკები და ჩვენ მარტივად მაგ ყოველას ესე იგი გავანადგურებთ. ან ჩვენ ყავს რაღაცა ультра თანამედროვე ტექნიკა გვაქვს, ультра თანამედროვე სამხედრო ძალა გვაქვს, რომელიც მარტივად გავანადგურებს. ეს რწმენა და მომხიბლოე რწმენაა. მოდი ესე იგი ვაღიაროთ რა. Ის რომ ვიღაცა გამოვიდიოდით და აი ნახეთ იქ მეთოდოლოგიურად არსებობს ეს თემები არ დახურულა არსებობს ეს თემები იქ ვიღაცა რომ იტყოდა რომ თქვენ გიჟები ხომ არ ხართ რა რუსეთს როგორ შეიძლება ჯერ გაბარიტები ნახეთ ორი სახელმწიფოსი ხო იქ ეგრევე შეესეუდნენ ეს ხალხი აი როგორ დღეს ხდება ხოლმე რა იქ რუსეთომეს როიც იქ ეგრევე შეესეუდნენ და სადაც კი საღი აზრი გამოჩდებოდა ეგრევე აჩუმებდნენ ეჭერ ესე აჩუმებდნენ ნანძღავდნენ სხვადასხვა ეს მეთოდი მაშინ დაიწყო და დღემდე ესე გრძელდება თუ კი საღი აზრი სადმე გამოჩდეს რუსეთომეს დაუძახებენ მოგალატოვს დაუძახებენ ანუ რა გამოიწვია საბოლოოდ ამ საღი აზრის განადგურება გამოიწვია ეს კატასტროფა რა კატასტროფაში ჩვენ აღმოჩნდით ხო არ ითვალისწინებდა ელემენტარულ რაღაცა რჩევებს არის თორცინებდა ელემენტარული იმას რომ რაღაც სხვა რეალობა იყო და საზოგადოება ამზადებდნენ ამისთვის და ძალიან ცუდი ფორმებით ამზადებდნენ თაობათა ბრძოლის ფორმებით ამზადებდნენ როგორც თაობები იყო ცუდი ეს ერთი ახლა მეორე თვითონ ისა რა ქვია უშუალოდ ბრძოლის ომის პერიოდი იყო ეს იყო ქაოსი აი რეზერვში ამთხელა ფული დაიხარჯა და ადგილზე რეზერვისტებს არ დახვდათ ოფიცრები ანუ წარმოიდგინეთ არ არსებობს ესე იგი შეუძლებელია რიგითმა აკონტროლოს საკუთარი ესე ქმედება რა რამე მოთხოვა ეს რეგის უნდა ყავდეს ოფიცერი ეს და იერარქიული სისტემაა ჯარი ხო ის დეორგანიზებული ძალაა ქვეითი დეორგანიზებული ძალა ოფიცრის გარაშე არ დახვდათ ოფიცრები არ დახვდათ რე ესე რა ქვია არასწორად განაწილებული ის იყო მაგალითად პირველი ნაწილი რომლებიც ჩავიდნენ გორში მათ შეხოთ უფრო მეტი ტყუე წამარი და მესამე ნაწილის უკვე ტყუე წამარიც არ შეხოთ ანუ ელემენტარული ლოჯისტიკური ამბები იყო და მესამე რაც ყველაზე ის იყო ხო მნიშვნელოვანი რომელზე რატომაც არავინ არ დაშჯილდა მაგაზე ვერ გებული უფრო რატო კომუნიკაციები ელემენტარული პრობლემა ჩავარდა მოხდა იმაში რომ ბატარეები ეს ცნობილი ამბავია ბატარეები არ მიცეს ჯარს რომ გამოიცვალათ რომ ზოგადად დაუჯდებოდეთ რაც ხშირად იცნის რა ქვია ჯდება რა და ბატარეა ჭირდება და მეგობრულმა ესე იგი ცეცხლმა შეიწირა რამოდენიმე ადამიანი სწორედ ამის გამო ანუ მეც რა მეკურს აი როდესაც ჯერ სტრატეგიულად და ლოჯისტიკურად და ყველანაირად ამხელა შეცდომები მოხდება როდესაც ამხელა ფული დაიხარჯა და ამხელა შეცდომები მოხდება ამაზე არავინ არაა გასამართლებული უმაღლესი ხელისუფლების და მაშინ რა ისაკვაგ როგორ შეგიძლია შენ მეორე თენდო ჯარს როდესაც ჯარში არ ხდება რეფლექსია თუ რატომ წავაკეთე ხო ნუ ამის მეუხედავად იქ ბოლო კვლევებით ეკლესიის შემდეგ ჯარი ლიდერობდა და თუმცა ერთხელ ერთ-ერთ კვლევაში ჯარი გავიდა პირველ ადგილას
და მოხდა მონაცვლეობა. Კარგით, ოთარ, თქვენთან გადმოვალ კითხვით, ეხლა ეს ადამიანი აი დღესაც არის ვენებს იმ მოთხედელში, კიდე ავრცელებს რაღაც წერილი გამოაქვეყნა, აი ზუსტად სწორედ იმ დღეებთან დაკავშირებით, ანუ თავს იმართლებს, რას გადავარჩინეთ საქართველო 2008-იო, ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულების პროექტს, რომელსაც სარკოზი, რომელიც წაიღო სარკოზი მოსკოვშიო, პერტი პუნქტი დაუმატეს, ნუ ეს ცნობილია კერძოდ ის, რომ სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის სტატუსი მომავალში საერთაშორისო მოლაპარაკებების შედეგად უნდა განსაზღვრულიყო, ეხლა ეს ეძახის. Სწორედ ამ პუნქტის ხელმოწერას არ დავთანხმდი, იმიტომ რომ ეს გამოდიოდა ამ ტერიტორიების აღიარებასო. Ჯერ ერთი იმ სტატუსის განსაზღვრა, სადაც მომავალში შეიძლებოდა განსაზღვრულიყო, არანაირად არ ნიშნავს ამ ტერიტორიების აღიარებას, ვინაიდან თუნდაც აი ამ ყველაფრის მერე ბოდენიც იყო ჩამოსული და შემდეგაც კი იყო მსჯელობა, ვთქვათ, კონფედერაციაზე თუ ფედერაციაზე. Ну, საბოლოო ჯამში რაღაც კონკრეტული ხედვის გამო ვარი თქვა ამაზე. Ну, რა თქმა უნდა, საქართველოს რეალობაში რაღაც რისკები არსებობდა, ვთქვათ, წმინდა ეთნიკური თვალსაზრისით სხვა რეგიონებზეც. ეს გასაგებია, მაგრამ ეს დალოცული ხო ამის შემდეგ ხო მაინც აღიარა მერე რუსეთმა ეს ტერიტორიები? Ანუ უფრო უარესი შედეგი მიიღო. Ანუ სარკოზი ეუბნებოდა, სარკოზიმ პირდაპირ სხვათა შორის თავად ამბობს, აქ არის ციტატა, რომ მითხრა პირდაპირ, რომ შენ თუ ეხლა ამ შეთანხმებას, ანუ აი ამ ვარიანტს ხელს არ მოაწერ, მე ჯარით ვერ დაგეხმარები, ჩვენ კონტინგენტს ვერ გადავსხავ, საქართველოში დასახმარებლად ვერავის ვერ გამოუშვებ და არც ამერიკელები, არც ბუში არ დაგეხმარებაო. მე ველაპარაკეო კაჩინსკისო, კაჩინსკი შეეცადა არ მოეწონაო ეს სარკოზის ვარიანტიო. Და შეეცადაო ჩართულიყო, თუმცა ფრანგებმა უთხრეს კაჩინსკის უარიო. Ну, ესა ეთყობა ეს კაჩინსკის დაღუპვის მერე, სწორედ ამიტომ დაუდგეს იქ ბიუსტი და არქვეს ქუჩას მისი სახელი და ასე შემდეგ. ბუშს სხვა მოტივით უწოდეს ბუშის ქუჩას სახელი, ვინაიდან ენ რაოდენობის თანხა მისცა უბრალოდ, რომ სააკაშვილი ყოფილიყო ამ ქვეყანაში ფაქტობრივი მმართველი. Ანუ რომ არა, ვთქვათ, ბუშის მხარდაჭერა ძალიან სათუოა, რომ ამას როგორც პრეზიდენტს დიდხანს გაეკაჩა ამ ქვეყნის ხელისუფლებაში. სხვათა შორის, აი ნუკრი შენ შეეხერცა კითხი ფინანსებზე იყო საუბარი და საქართველოს ჯარის ფინანსურ მდგომარეობას. თუ კი ახლა თუ მეხსიერება არ მღალატობს, 2004 წლისთვის საქართველოს შეერაღებული ძალების ბიუჯეტი თუ იყო 30 მილიონი დოლარი ეკვივალენტი. სააკაშვილის ეს პიკი, როდესაც იყო ომამდე პერიოდი, უკვე 2007 წელი, როდესაც იყო უკვე აქტიური მზადება, ეს ბიუჯეტი შეადგენდა უკვე 940 მილიონს. ეს არის ძალიან დიდი მილიარდიანდი. კი, ანუ მსოფლიო რეკორდი დამყარდა ამ თვალსაზრისით. მაგრამ ამით აუნო რეალურად ქვეყანას. და აქ ჩდება ყველას დიდი კითხვა, რომ საიდან საქართველოს ეს თანხა? Ანუ ჩვენ შიდამარგი პროდუქტის გამომუშავებით ავიყვანეთ, ამ ხელა 30-ჯერ მეტი გავხადეთ საქართველოს შეერაღებული ჯარების ბიუჯეტი, თუ ეს დახმარება იყო პირდაპირ ამერიკის შეერთებული შტატებიდან. Რა თქმა უნდა, მეორე. Ანუ პირდაპირ ვაშინგტონის ინტერესი იყო. Ეხლა გასაგებია, რომ ჩვენი მეზობელი იყო, ну, ეს დიდი ქვეყანა რუსეთი, როგორც აი მასშტაბები რო შევადაროთ, როგორც ზანე, და ანუ ვიცით, რომ არის ბირთული სახელმწიფო, ვიცით, რომ ეხლა იგი დაჟანგული ყავდა ტანკი თუ არ ყავდა, ну, ძალიან დიდ არმიის თვალსაზრისით და ვთქვათ, რესურსების თვალსაზრისით უზრუნველყოფილი იყო ასე თუ ის. Და ყავდა ორი ჩვენ ხელა მეზობელი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რომელთანაც ჩვენ არ ვაპირებდით არანაირ ომს, და თურქეთი, რომელთანაც სტრატეგიულ პარტნიორობაზე იყო მაშინ საუბარი. მაშინ ისმოდა კითხვა, ვისთან ვაპირებდით ჩვენ ამ ხელა შეერაღებით ომს? ჩვენს ძმებ ოსებთან და აფხაზებთან, როგორც თავად სააკაშვილი ამბობდა, ა თუ შავ ზღვასთან ვაპირებდით ომს? ანუ ხვდებით, ანუ ეს იყო გასაგებია, რომ დაგეგმილი პირდაპირ, აი ნუ ვაშინგტონში ახლა იქაც არანაკლები ცხელითავები ყავდათ, დღემდე აგრძელებენ მათი ეს ხო ყოფილი კონგრესმენების სისულელეების ბოდვას და ჩვენი ხალხის ცნობიერების შეცდომაში შეყვანას. Ну, რაღაც საკითხებში, რომ თქვათ, ესეც აგრძელებს, სააკაშვილი ამბობს, რომ ადრე თუ გვიან გამთლიანდებით, მაშინ სწორი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, აი გავაჩერეო, აი წარმოგიდგენია თუ რამ ხელა ეს გავაჩერეთ მანქანაო. ოთარ, როგორ ფიქრობთ? Ანუ ის რომ ამ ადამიანს საერთოდ ლოგიკასთანაც, ან ყოველ შემთხვევაში თავისებური ლოგიკა აქვს, მაგრამ
ჩვენ გვახსოვს მისი პარლამენტის თავმჯდომარის გამოსვლა, როდესაც უკვე რუსული არმიის ნაწილები თბილისის მისადგომებთან იყვნენ. აი ცნობილი ჩანგალის. ხო, აი ეს რაღაც ტაშტები აიღეთო და ჩანგლები და ვედროები და რა ვიცი რა აღარ ჩამოთვალა და ისინი რა ქვია მთელი აი ეს ფიცლები და ბარები და რა ვიცი თოხები აიღეთ და ისე დახვდითო. ეს ჯერ ერთი ხო სასაცილო იყო საერთოდ და არასოლიდური იყო ომში მყოფი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარე თბილისის უკვე სადაც ფიქრობდნენ შემოსვლას და ასეთ განცხადებას აკეთებს. თქვენი აზრი როგორ არის? ანუ ეხლა ეს ადამიანი რასაც ამბობს ეს ახლოს არის ლოგიკასთან და იმ ვითარებასთან რაც მაშინ ხდებოდა. ეს ვიტყვი ხოლმე ფაქტს. კი ბატონო. ომის შემდეგ ბჟეზინსკიმ განაცხადა მალევე საქართველოს რო გაეძლო ორი კვირა აბსოლუტურად სხვა რეალობა იქნებოდა. რა რეალობა იქნებოდა? ის რაც უკრაინაშია. ის უკრაინაშია უნდა მოხდარიყო აქ და არავინ არ ელოდა ის თანხები რა რათახები ჩაედო ქართული ჯარის გაძლიერებაში. იყო იმაზე მიმართული. იმ ორ კვირაზე იყო მიმართული. და ვერ გაძლო, კი არა, მე მგონი აქ ითამაშა ძალიან მოი სააკაშვილი შეეშალა. ხო, ფსიქოლოგიურად მომეტება. აი ეს სუბცა ხო. ანუ სააკაშვილის უნდა ცხოვრება. სიცოცხლე უყვარს. ეს და ვის გარემოცვაც ეგეთია რა. ესენი არ არიან ესეთი თავგანწირვა. აი უკრაინელებში არის ეს ცოტა ეგრე ვთქვათ თავგანწირული რაღაცა ესეთი ელემენტები არის და მათ ბოლომდე ბძოლის მომენტები აქვთ. და ეს ელიტა არ არის თავგანწირული ელიტა რა. და ძალიან პრაგმატიული ის მიიღეს, რომ საკუთარი თავი გადაარჩინეს ამ შემთხვევაში, თორე ცოტა სხვა სახის ელიტა რო ყოფილიყო, ცოტა სხვა სახის ელიტა რო ყოფილიყო. ორი კვირა უნდა ყოფილიყო და ამისთვის ემზადებოდნენ. ან სხვა სახის ელიტა, ან სხვა სახის ეთნოფსიქოლოგიური ელიტაც, ხო, პრინციპში. აი ეს ბჟეჟინსკის ორ კვირას მივაბა მაშინ დავით თქვენს კითხვაზე პასუხს. საერთოდ პიარში ისე არის, რომ ხშირად მითუმეტეს სააკაშვილის დროს და მითუმეტეს თქვათ მისი ამერიკელი მფარველების თუ არაკეთილი სურველების ინამდვილეში ტექნოლოგიები გულისხმობს რას, რომ რაღაცა აი ეს ორი კვირა და ზევიდან უნდა დაშენდეს დიდი პროპაგანდისტული მანქანა. აი სწორედ ეს ორი კვირა, ანუ იმისთვის რომ ბუზის პილოტ აქციო, რაღაც ბუზი უნდა არსებობდეს, ხო? და ეს ბუზი, ასე ვთქვათ, აი ამ ორი კვირის სახით ვერ შეიქმნა. სწორედ აი აქ ჩანს მისი არალოგიკურობა. ანუ შეუძლებელია, ანუ ადამიანი, რომელიც საკუთარ ინსტინქტებთან, საკუთარ ასე ვთქვათ, ქმედებების მეტნაკლებად გამკარგავი არ არის. და როდესაც ის აი პოლიტიკაში კი შეიძლება ახლა შენ საქართველოს როცა ხარ არ გექნება ხო ესეთი სუვერენიტეტის ფრთების გაშლის საშუალება თუ რაღაც გეოპოლიტიკური ვითარება არ არის საამისოდ და ასე შემდეგ. მაგრამ ამას მაინც ხომ უნდა აცნობიერებდე შენ და როცა ვამბობთ რომ რამდენად ლოგიკურია, ცხადია ეს არ არის ლოგიკური პირველ რიგში, იმიტომ რომ ანუ რასაც ის ამბობს, რომ ესე იგი ეს რეალურად სარკოზი ფაქტორად მაშინ მოხდა ის, რომ გადაარჩინა საქართველო, რომ ის არ შემოვიდა ეგ სარკოზი თავის მემუარებში, ახლა მე თავს ვერ დავდებ ის რამდენად ხე იმპერიულად მართალია, მაგრამ თავის მემუარებში სარკოზი ამბობს იმ პუტინთან შეხვედრის დეტალებს და ეგ როგორ შევიდა და იქ კვილი ტკიოდა თუ რა ტკიოდა, ყველაფერს იხსენებს და იქ იყო საუბარი ამაზე, რომ თქვათ მაშინ იქ იყო იმ რუსეთის ელიტაში განზრახვა, რომ თქვათ სააკაშვილი როგორც სარკოზი ამოს ერთი ადგილი უნდა დაეკიდათ. ხვდებით ალბათ რომ ადგილზე არის საუბარი. ხო და ეს როდესაც ესეთი რაღაცა ხდება, ხო აი მოდი ასე ვთქვათ, სააკაშვილის ანუ ამერიკას, ხო, ანუ საქართველო არის რა რუსეთისთვის გარკვეული ცეცხლოვანი სარტყელის ერთ-ერთი პატარა ასე ვთქვათ რგოლი, ხო? ამ სარტყელისთვის მას სჭირდებათ რა, ისეთი მართველი, რომელიც არის ასე ვთქვათ იოლად მართვადი, არის ექსცენტრიული, არის დაუნდობელი, ერთგვარი ბოროტი ჯოკერი, რომელიც საკუთარ მოსახლეობას ასე ვთქვათ დათრგუნავს, წამოწევს ყო ანუ უსამშობლო ტიპებს დააყენებს წინა პლანზე, დათრგუნავს ამ რეფლექსიურ კრიტიკულ აზრს და ცხადია ესეთი ასე ვთქვათ ჩვენი ნაძირალა, ესე ცოტა შევარბილოთ ის ნაძირალა, მაგრამ ჩვენი ნაძირალა სწორედ ამას ეხება, ხო, სააკაშვილს და მან ეს როლი იდეალურად
შეასრულა, ხო? Და ჩვენ როგორც ხედავთ ეს ინტერესები ამ უკრაინის ამ ომმა გამოაჩინა, რომ ნუ იდეალურად შეასრულა იმაზე, რომ რაღაც დონემდე, თორე აი სწორედ ეს მუკრიმ სწორად აღნიშნა, რომ მას ასე თქო უბრალოდ შეეშინდა იმისთვის, რომ კი ის არის, ანუ მიშა როგორია, იცი, ანუ არის ავანტურისტი, მაგრამ რაღაცეებში ხდება, რომ უკვე ღრმად შეტოპავს, ხო? Აი მაგალითად მისი აქ ჩამოსვლაც იყო რაღაც იმ ილუზია მოუქსოვეს, რომ აქ მას შარავანდედით ელიან და ასე შემდეგ, ხო, მისი ჩამოსვლაც ამით იყო განპირობებული, თორე ის არ ჩამოდიოდა. Ანუ ესეთი მომენტია, ხო, მიშა არის ტიპი, რომელსაც უყვარს სიცოცხლე, მაგრამ ამავდროულად არ არის აი ეს ესეთი სლავიანური რაღაც პასიონარიზმი, რომ ახლა შევაკვრე, ანუ იდეური არა, ის არის აი ჰედონისტი ტიპი, რაღაც აი უფრო შუა საუკუნეების ასე ვთქვათ არაბი, ნუ არაბებს თავი დავანებოთ, აი აღმოსავლელი ჰედონ ისტი მართველი რო ავიღოთ, ხო, რაღაც უფრო ესეთი ტიპია, ხო, იქ რაღაც მასაჟები, რაღაც, ანუ ეს არ არის ის ტიპი, რომელიც ვთქვათ ბოლომდე შეიძლება შეესრულებინა ეს როლი, ხო, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ კიდიახ ეს იყო, ეს არისო ხოლო ჩვენი ეკონომიკის მარგი პროდუქტის შედეგი, ეს იყო ხადი ამერიკის ინტერესი და იგივე ახლა 2022 წელი იყო, როდესაც დაიწყო ეს რუსეთის საომარი მოქმედებები უკრაინაში და ამას მოყვა იგივე სცენარი, ის 2008 წლის ლოგიკის გაგრძელება ეს უკრაინის ომი და იმ ლოგიკაში ისევ იქნა მოთხოვნილი და ხა ჩვენ ყველა კარგად ვიცით, ხო, ხა ამ რეალობაში ვცხოვრობთ, მეტნაკლებად გადავაგორეთ საქართველოს ომში ჩართვის ცდელობა და ისე ჩანს, რომ შეიძლება ეს ომი ბოლოსკენ მიდიოდეს, მაგრამ ნუ ცხადია სიფრთხილეს თავი არ სტკივა. Მაგრამ იგივე ლოგიკა არის, ანუ 2008 წლის მერე აი რამე შეიცვალა, შეიცვალა ერთადერთი რაღაცა, რომ ქართველი ხალხმა ქართველი ხალხი გამოფხიზდა, დაიწყო შეკითხვების დასმა და ის რეალობის აღქმა, ანუ მიზეშოდეგობრივი კავშირების გაბმა დაიწყო. გეოპოლიტიკა რა არის? ეხლა მაგალითად 2008 წელს გეოპოლიტიკაზე, ეხლა მე ხო მახსოვს, შეიძლება არ ვიყავი ესე ჩართული უშუალოდ პოლიტიკაში, მაგრამ მახსოვს, რომ სიტყვა გეოპოლიტიკა საერთოდ არ იყო. მაგრამ ეხლა დღეს არის, ხო, ანუ ჩვენ ეს იყო რაღაც აი უფრო ეს როგორ დონეზე იცი, რომ აი კოკოიტი ფანდარას და ლოზუნგების დონეზე იყო და არა იმ გეოპოლიტიკის დონეზე. მე მახსოვს, ესე იგი თურქი მეგობარი მყავდა, რომელიც სამედიცინო ინსტიტუტში სწავლობდა და მან როდესაც ჩამოვიდა და მითხრა, რომ ეს აი ამერიკის ინტერესებია რაღაც, აი მე მაშინ ასაკობრივად პატარაც ვიყავ, მაგრამ ჩემთვის რაღაც უცხოხილი იყო, რომ რა შვაშია ეს და ეს ჩვენი რუსეთის ანუ ძალიან ლოკალურ კონტექსტში განვიხილავდი და ეს არ იყო მხოლოდ ჩემი როგორც არასრულწლოვანის ხედვა, მოსახლეობის უმრავლესობის ხედვა იყო ასეთი გეოპოლიტიკური კონტექსტი, შენი ინტერესების აღქმის კონტექსტი, ეს ყველაფერი იყო დაჩლუნგებული აი კოკოიტი ფანდარას ტიპის პროპაგანდის შედეგად, რამაც რეალურად მიგვაღებინა ის სავალალო შედეგი, რაც მიგვაღებინა კიდეც. Და სხვათა შორის აქ აი კარგი პარალელები იქნა გავლილი და სხვათა შორის აი ქართულ საზოგადოებაში არის აი ნაწილში დომინირებს ესეთი გაგება აი ამ ომის მიუხედავად. კაცო, ჩვენ ხო სხვის ტერიტორიაზე არ შეუჭრილვართ? ცხინვალის რეგიონი ხო ჩვენი იყო, ანუ ეს შლეიფი გაკრავს იმისი, რომ მერე რა, თუკი კონსტიტუციური წესრიგის დამყარება იყო, ან თქვა საომარი კი არა და საბრძოლო შემართებით შედიოდა იქ იარაღი, თუნდა შესულიყო ქართული ნაწილები, მერე რა, ეს ხომ ჩვენი ტერიტორიაა და არა თქვა სხვისი ტერიტორია? ჩვენ ხო არ შეუჭრილვართ რუსეთის ტერიტორიაზე? დაახლოებით ასეთი აზრი დღესაც მუსირებს და ხანდახან ხშირად მესმის ხოლმე. მაგრამ აქ სხვა მომენტია, ანუ ამ ადამიანებმა თუნდაც ესეთ ემოციურად აღტკინებულებმა არიციან თუ რა არის თქვა საერთაშორისო სამართალი. თავად სააკაშვილსაც აქ ერთ-ერთ ინტერვიუში აღიარებული მას, რომ ლოგიკურად დაუსვეს კითხვა, ანუ მაშინდელ მის პარლამენტს აი ბაქრაძის ხელმძღვანელობით არ მოუხდენია იმ საერთაშორისო დოკუმენტების დენონსირება სულ მცირე, რომელსაც ერქვა დაგომისის ხელშეკრულება და რომელსაც ერქვა მოსკოვის ხელშეკრულება. სხვა საკითხია ის, როგორ იყო წნეხით იყო თუ წნეხის გარეშე იძულებით საქართველო მისი ხელმომწერი. მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ის ხელშეკრულებები იყო საერთაშორისო სტატუსის მქონე, ანუ ის, რომ ის რუსი მშვიდობის ყოფილები ერქმეოდათ მათ თუ არა მშვიდობის ყოფილები, ყოველ შემთხვევაში ითვლებოდნენ ასეთებად ოფიციალურად. მაგრამ მან აღიარა, რომ იცით რა, მე რომ ვთქვათ მოდუნებულიყავი და არ მეჩქარა და ესეთი გადაწყვეტილებები მიმეღო, მაშინ ვთქვათ
რუსეთი მაინც მოასწრებდაო და მაინც იმოქმედებდაო თავის სასარგებლოდო. Ანუ ის მიდიოდა გარკვეულ რისკზე, აი ის იმაზე იყო საუბარი, სწორედ რომ აი მიშა ესეთია, მიშა ანუ რისკიანია, მოდი თქვა პირდაპირ აი ამ მიმართულებით, თუმცა ეს რისკი რამდენჯერაც სადმე რამე გარისკა იმდენი სისულელეში და ლაფში ჩაყო თავი. Ანუ აი ჩვენ სანამ გადმოვალ ნუკრი კითხვით, კიდე გვაქვს რამდენიმე ჩანაწერი მისი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებები, რომლებიც ფაქტობრივად აი პირდაპირ აღიარებენ რა, ანუ პალევინი ეს გამოცდილი დიპლომატი შვეიცარიელი არ შემცდა რა და იმ დასკვნაში როგორც იყო რეალურად ისე დაიწერა. შეგვიძლია ვნახოთ რეჟისორს თხოვ გაუშვათ ეს ჩანაწერები. თავარია ჩვენ მივაღწიოთ. Მოგვიწია აი ამ მეთოდით ამის მიღწევა, რაც სამწუხაროა, მაგრამ თავარია ჩვენ მივაღწიოთ სიმშვიდეს, სიწყნარეს და სტაბილურ მშვიდობას სამხრეთის ოსეთის ტერიტორიაზე. აი ეს არის თავარი. იმ გვარ მშვიდობას, რომ ვეღარც ერთმა არალეგიტიმულმა, ვთქვათ, ბანფორმირებამ თუ შეერაღებულმა შენაერთმა ვერ ითარეშოს. სამხრეთის ყველაზე მთავარი ეხლა შეწყდეს სისხლის ზღვა, შეწყდეს უაზრო წინააღმდეგობა, რომელიც იწვევს ზედმეტ მსხვერპლს. Da, ალბათ მოვიდა დრო რომ გაათვითნობიერონ რომ ეს არ არის ისომი რომელსაც ისინი მოიგებენ და ზედმეტად ხოცავენ საკუთარ ხალხს და აწოლებენ საკუთარ ხალხს. ცხინვალის რეგიონს ვათავისუფლებთ სეპარატისტთა კრიმინალური რეჟიმისგან და მთელი სოფლის სამყვანი სახელმწიფოების მხარდაჭერა გვა და ნუ აქ ფაქტია რომ იკვეთება ისინი შვენიურად იყვნენ ინფორმირებულები, სხვათა შორის იაკობაშვილი უფრო მეტად კარგად იყო ინფორმირებული, როგორც ჩანს ასე თუ ისე მეტნაკლებად რუსეთი იცოდა ვიდრე ვთქვა სააკაშვილმა და სხვა დანარჩენმა მისმა მინისტრებმა და ეს გურგენიძეც ნახეთ მაშინ პრემიერ-მინისტრი იყო თუ არ მეშლება ანუ იმ პერიოდში. სწორად აღნიშნენ უკრი რომ რუსეთის შემსწავლელი არანაირი ორგანიზაცია, აი ესე ვთქვათ, რას გეგმავს რუსეთი ან რითი ხელმძღვანელობს და რა სტრატეგიებს აგებს, ამის შემსწავლელი მსგავსი არაფერი აქ საქართველოში არც ჰქონდა და არც გვაქვს. Da, aruți მომავალში შეიქმნება თუ არა. Მაგრამ ეხლა ის იაკობაშვილი, ნუ როგორც დასრულდა თუ არა ომი, ეგრევე გაიქცა იქ შტატებში და თავში, ანუ თავისთვის იპოვა ალბათ რაღაც თბილი ადგილი და ნუ ასევე ის ლომაია, რომელიც საერთოდ რა ესაქმებოდა ხელისუფლებაში, მაგრამ ესეთი ლიბერალთა გურუ იყო და ცდილობდა რომ აი მის განცხადებებშიც იკვეთება ის რომ ანუ აი კონდათ მიღებული გადაწყვეტილება, გეგმა კონდათ რომ აწერტილიდან ბეწერტილში უნდა გადაადგილებულიყვნენ, დაერჭოთ იქ ეს დროშები, რაც მიქონდათ სამხედრო მანქანებით და ფიქრობდნენ რომ მოაგვარებდნენ უცებ აი ამ სიტუაციას. სხვათა შორის, როდესაც სააკაშვილი ხელისუფლებაში მოდიოდა იმ მოვარდების რევოლუციის სახით. Თუ გახსოვთ იქ მიტინგზე მაშინ სანამ გადადგებოდა შევარდნაძე, სპეციალურად რუსეთიდან ჩამოსული იგორ ივანოვი ჩამოვიდა, რომელიც რუსეთის უშიშროების საბჭოს დივანი იყო. 2006 წელს იმავე ივანოვმა აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დე ფაქტო ხელისუფლების გასაგონად, ანუ პირობა მისცა მათ, რომ თუ კი საქართველოს მხრიდან, ანუ იგულისხმებოდა სააკაშვილის ხელისუფლება, თუ იქნებოდა აგრესია, რუსეთი მათ აუცილებლად დაიცავდა. აი აქ ძალიან ესეთი კითხვის ნიშნები ჩდება, რატომ არ გაითვალისწინა სააკაშვილის ხელისუფლებამ აი თუნდაც ეს ზეპირი მუქარა, ან თუ დაპირება. ჩვენ ასევე ვნახეთ მათი განცხადებები ამ იაკობაშვილის და ამ გურგენიძის. ნუკრი, როგორ ფიქრობ, უნდა გაეთვალისწინებინათ თუ არა სააკაშვილს და მის ხელისუფლებას აი ეს რუსეთიდან მომავალი გაფრთხილებები და საფრთხეები? პირველში მოდის თქვათ, რომ როდესაც ესეთ არგუმენტი გაქვს შენი ტერიტორია, ანუ იდიოტური პოლიტიკა არ მართლდება, სადაც არ უნდა იყოს. გინდა შენი ტერიტორია იყოს, გინდა სხვის ტერიტორია იყოს. იდიოტური პოლიტიკა ყოველთვის იქნება იდიოტური პოლიტიკა, დამღუპველი პოლიტიკა ყოველთვის იქნება დამღუპველი პოლიტიკა. რაც გინდა იმას ვაკეთებ, არ მუშაობს ეს არსად. აი ამერიკელებსაც კი, რომლებიც ჩვენზე გაცილებით ძლიერი ქვეყანაა,
როდესაც ამ პრინციპით დაიწყეს რაღაცების გაკეთება იგივე ავღანეთში, იგივე ერაყში, ხო? Არ იმუშავა ამ პოლიტიკამ, დამღუპველია ეგეთი პოლიტიკა. Ანუ ერთადერთი, ამიტომ ვამბობ, რომ ეს არგუმენტი არა არგუმენტი. Შენ როდესაც იდიოტობას ჩადიხარ, გექნება შესაბამისი შედეგი. Და ამ შედეგი, როდესაც შენ იდიოტობას ჩადიხარ, სხვა გამოიყენებს. Შენი ქვეყნის წინააღმდეგ ამას აუცილებლად გამოიყენებს და ვერ დადებ ბრას იმაში რომ რატომ გამოიყენო, იმიტომ რომ იდიოტი ხარ და იმიტომ გამოიყენა ეს. Აი ეს არის, ესე არის მოწყობილი ყველგან და ისტორიაში ეს ყოველთვის მეორდება, რომ იდიოტური პოლიტიკები ყოველთვის მარცხდება და ყოველთვის სხვა იყენებს ამას. ეხლა რაც შეეხება მეორე შეკითხვას, ჯერ ერთი, როდესაც ესეთ რაღაცას აკეთებ, როდესაც ახალი მომხდარია უპრეცედენტო რაღაც. Ხო 2008-მდე არ მომხდარა ტერიტორიების აღიარება. თან მითუმეტეს აფხაზეთთან შედარებით კოსოვო არ იყო ავტონომიური ოლქი. კოსოვო იყო უნიტარული ნაწილი იყო სერბეთის. Და ამ ტერიტორიის აღიარება მომხდა და შენ ხომ უნდა ფიქრობდე იმას მინიმუმ იმას რომ შენ ხარ კარგი სამიზნე იმისთვის რომ პასუხი რუსეთმა პასუხი გაცეს შეერთებულ შტატებს. შენ ხარ ის სუსტი რგოლი, რომელსაც აუცილებლად გამოიყენებს თუ არ შეცვალე შენი პოლიტიკა და რაღაცა მიმართულება არ შეცვალე. მეორე ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ შენ როდესაც რაღაცას იწખებ, მინიმუმ სამართლებრივად მაინც უნდა იყოს ხო მართალი. თუ კი შენთვის ეს რუსული ფაქტორი არის, აი ხმას ვერავინ ვერ ამოიღებ და შენ რო იმ წელს 2008 წელს შენ პარლამენტს, მინდა შეგახსენოთ, ყოველ წელს ქართული პარლამენტი ამტკიცებდა სამშვიდობოების სტატუსს. ყოველ წელს. იმ წელს რო ხომ აშკარად ემზადებოდა ომისთვის. იმ წელს რო გაეკვნებინა სამშვიდობოების სტატუსი. ის ჯარი ვალდებული იქნებოდა შესულიყო. შემდეგ უკვე სალაპარაკო იქნებოდა თუ არ გავიდოდა. უკვე სალაპარაკო იქნებოდა ის რომ ის ჯარი არის ესე იგი ოკუპანტი სინამდვილეში და არანაირი სამშვიდობო არ არის. Но შეიძლება უკვე ოკუპანტს ხნი და შეიძლება სხვა სახით წარდგები არა რუსეთთან მაინც და მაინც არამედ საერთაშორისო საზოგადოებასთან და ჩვენ რაც არ უნდა გვითხრას ესე იგი სააკავშირო ჩვენ ცდარი და არასწორი პოზიციები წარმოვდგით საერთაშორისო საზოგადოების წინაშე და ეს დადგინდა ბევრ რაღაცაში მეორე ესე იგი მნიშვნელოვანი ის რომ უნდა გაეთვალისწინებინა თუ არა აჭარის მომენტმა აჭარის გამოცდილებამ არასწორი დასკვნები და დასკვნების ესე იგი ერთ-ერთი აჭარა ეთნიკურად ქართველებისგან შემდგარი ტერიტორია და იქ ეთნო კონფლიქტს არ ქონია ადგილი იქ იყო ელიტებს შორის კონფლიქტი იყო ერთი კლანი ასლანაბაშიძის კლანი და მეორე აქ იყო შევანაძის კლანი ერთ ზოგჯერ სადღაც თანამშრომლობა ხშირი შემთხვევაში არ უყვარდათ ერთმანეთს ხო ეს იყო კი სახელმწიფო რაღაცა ინსტიტუტების მეშვეობით ამ შემთხვევაში ავტონომიისა და რეგიონალური ინსტიტუტების მეშვეობით კლანებს შორის დაპირისპირება სამწუხაროდ აფხაზეთში მსგავსი რაღაცა არის. სამწუხაროდ ცხინვალის რეგიონში მსგავსი რაღაცა არის. ცხინვალის რეგიონში თავიდანვე მოხდა, ჯერ 90-იან წლებში რო დავიდეთ, ეს გულის გავიხილოთ, იქ უამრავ შეცდომა მოხდა, მაგრამ ეს იყო ეთნო კონფლიქტი და ეთნო კონფლიქტზე დაშენებული შემდეგ უკვე მე გადაიზარდა სხვა სხვა კონფლიქტები იყო, მაგრამ ეს ფუნდამენტი ქონდა ამას ეთნო კონფლიქტი. იქ დროშებით არ შეხვდებოდნენ შენ ჯარს, არ შეხვდებოდნენ როგორც აჭარაში შეხვდნენ. ეს ერთი ანუ შენ გჭირდებოდა აბსოლუტურად განსხვავებული პოლიტიკა იმისგან რაც გააკეთე აჭარაში. თქვენ ალბათ გახსოვთ მე ის იყო სამარცხენო აბსოლუტურად აი ნოდიას გიანოდიას ჰქონდა და დღეს ესეთი ადამიანები აკადემიურ სივრცეში არიან. ჰქონდა ესეთი ის რომ 2008 წლის შემდეგ რომ როდესაც აფასებდა სააკაშვილს უფრო მეტი დაკარგა თუ მოიპოვა აჭარა ხო დაიბრუნდაო. ეს იგი პლუსი არის ხო ის ტერიტორიები ისე დაკარგული იყო. კი, კოდორი დაკარგავ, მაგრამ აი სად აჭარა და სად კოდორი. აი ეგეთი ის იყო, ხო? აი ეგეთ სამარცხინო იმებს манипуляციურ რაღაცა იმებს იაკეთებდა. რა თქმა უნდა, რუსეთი ემზადებოდა ომისთვის. რო არ ყოფილიყო მზად, ეს სტრაფედური შემოვიდა. რა თქმა უნდა, რუსეთისთვის მოსალოდნელი იყო ეს. რა თქმა უნდა, რუსეთი და ყველა დიდი სახელმწიფო შენ ხარ შეგიწყობს, რომ მსგავსი იდიოტობა შეიძლება. შეგიწყობს ხელს. და დაგეხმარება ამაში ძალიან კარგად.
მაგრამ შენ იმის ხელისუფლება ხარ და იმის პასუხისგებლობა გაქვს, რომ შენთვის დამაზიანებელი ნაბიჯები არ გადადგას. შეაფასო სურათი, კონდეს მონაცემები, კი შეიძლება სადაც ჩავარდე, მაგრამ ჩვენ ხო ეს არ ამ ხრი ხო არ იყო გამოძიება, ხო? ამ ხრი ხომ არ იყო გამოძიება. ანუ ხო არ იყო გამოძიება, მაგალითად ძალიან საინტერესოა, როდ შეიძლება გამოვიძიოთ ეს საკითხი. Ანუ იყო ეგ სააკაშვილის შემდეგ რაღაცა გამოძიება, სადაც ის კომისია შექმნა. სხვათა შორის ჩვენ გვაქვს ბოდიში ნუკრი, გვაქვს კადრები, თუ არ ვწდები, აი სწორედ აი ამ კომისიის ერთ-ერთ ხდომაზე უკვე სააკაშვილი როდესაც იყო დაბარებული, აი მაშინ აკეთებს განცხადებას და კვლავ იმეორებს თავისას. Და აქ უკვე აშკარად ჩანს მის განცხადებაში და როდესაც ის ამბობს, რომ დიახ, სწორედ მან მიიღო გადაწყვეტილება იქ ცხინვალის ამ საკითხზე, ანუ რა ვიცი, გეკნება შეჭრა არქვით გინდა და ბომბა დაარქვით და აგნებავთ იერიშის მიტანა. ანუ ყოველ შემთხვევაში აქ აშკარად იკვეთება იმ პატა დავითაიას კომისიაზე მისი ეს ნათქვამი. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ სხვათა შორის ეს მისი გაკეთებული ეს კომენტარი და გავნაგზობთ საუბარს. მინდა გითხრათ ამ კითხვაზე განვახორციელეთ თუ არა ჩვენ სამხედრო მოქმედები აგვისტოს დასხიში იმისათვის, რომ აგვეყვანა კონტროლ ქვეშ ცხინვალი და ის ადგილები სამხედრო ცენტრს, რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებდით. მე ადრე ძღიად ვაცხადებდი და ახლაც ვაცხადებ, რომ დიახ, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გვეწარმოებინა სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მე მინდა გითხრათ სხვათა შორის, რომ როდესაც ევროკავშირის ტალიავინის კომისიის დასკვნა გამოქვეყნდა, მაშინ ეს კომისია მუშაობდა და იქ ტალიავინის მოადგილე ამ კომისიაში იყო საქართველოსი ყოფილი ელჩი უვე შრამი, რომელიც სწორედ ანალოგიური პოზიციით გამოირჩეოდა და ერთ-ერთი იყო ტალიავინის გარდა, ვინც აი ეს ფორმულირება, რომ საქართველომ დაიწყო ომი, ერთ-ერთი მისი პოზიციაც გახლდათ ამ დასკვნაში. ეხლა ნუ კაცი მინიმუმ 3 წელი იყო თუ 4, ნუ რა მნიშვნელობა აქვს არსებითად, იქ ერთი წელი ემატება როტაციით, ნუ იყო საქართველოსი ელჩი. მას ჰქონდა ამომწურავი ინფორმაცია, ნუ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩი საქართველოსი და გადასარევად ჩვენივრად იცოდა აქ არსებ ული ვითარება. ისინი დეტალურად ყველა აი მისხალ აგრო ყველა ინფორმაციას იქ ხდება 3-მაგი გადამოწმება, 4-მაგი გადამოწმება ყველა ფაქტის, ან ყველანაირად, აი რა ვიცი, 3D-ში გატარება ყველა მოვლენის და ეს ადამიანი იყო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. ახლა ხო გამორიცხულია, რომ ტყუილად ჩაწერილიყო ასეთი რაღაც, რომ საქართველოს დაიწყო, თავად სააკაშვილიც არაერთხელ ადასტურებს. ანუ თავის პირით ამბობს ამას ყველაფერს. მას ეტყობა ქონდა ნამდვილად ილუზია, რომ აი ეს რუსეთს ქონდა დაჟანგული ტანკები. იქ ერთ-ერთ განცხადებაში ასევე თქვა, რომ მეო ვფიქრობო, რომ აი პირველი განცხადება იყო, რაც გაუშვით, თქვა, რომ რუსეთს არ მგონიაო კონდეს ახლა იმის სურვილიო, რომ იქ, ანუ ამით იმის თქმას აპირებდა, რომ რუსეთი არ დაიწყებს ახლა იქ მოქმედებას ჩვენს წინააღმდეგ. ანუ ეს კაცი მიდიოდა ფაქტობრივად ვაბანგზე, მაგრამ გაწირა საქართველოს მოსახლეობა. აი იქ მცხოვრები მოსახლეობა, ის დეუნილები, ვინც ახლა იქ ცხოვრობენ, ის დახოცილები, ანუ ის მართლა ის ვაშკაცი ბიჭები, რომლებიც შეეწირნენ იმ ომს, უბრალო ოჯახის შვილები, რომელთა მშობლები აი იქ სადღაც სოფლებში ალბათ ან სიმინდის მოსავალს იღებდნენ, ან საღამოს ძროხას წვლიდნენ, ყველი ამოყავდათ, ან უბრალო ოჯახის შვილები, რომლებსაც საჩოსაბადებელი ჰქონდათ სწორედ ის კარგი ნაყოფიერი ქართლის მიწა. ხო და რა თქმა უნდა, ისინი აღტკინებულები იყვნენ და სამშობლოს დაცვისთვის და მომზადებულები იყვნენ და იომეს კიდეც და დაეცნენ გმირულად ბრძოლის ველზე, მაგრამ აი ეს ხალხი ახლა მისი ხელისუფლების წარმომადგენლები მასთან ერთად ახლა დარბოდნენ იქ, მე როდესაც აქ მოაწყეს KP ჭირის დროს რუსთაველზე, თუ გახსოვთ ეს აქცია რო იყო, ნანახი მყავს ახლა, აი მოშორები დადიოდნენ ახლა იქ, ყველა გამოსული იყო და აკვირდებოდა, ხო? ეს კეზერაშვილი გავარდა იქ მერაბიშვილთან ერთად,
პირდაპირ აი შეიძლება ითქვას სატრიპაჩოთ იქ პოზიციებზე მონიკელებული იარაღებით რაღაც რარიტეტული ანტიკვარული იარაღებით. Ну, აბა სხვა რა შეიძლება ამას ეწოდოს. ეს უგულავა აქ დადიოდა თავისუფლების მოედანზე და იქ ეკრანს უყურებდა არიქა ეხლა რა სიტყვიან და აბა რა მდგომარეობაში აღმოჩნდებით. Რომელიღაც მინისტრის კომიტეტის თავმჯდომარე თუ მინისტრის მოადგილე ტაბახმელაში 9 რიცხვში თუ 8 რიცხვში საჯარო რეესტრში იმას მიწის ნაკვეთს იფორმებდა. Მთელი დასტა რაც ბადრი ბიწაძემ მაშინდელი საზღვრის დაცვის დეპარტამენტის თავმჯდომარემ გამოაქვეყნა. Მთელი ეს ფიტფრინავის გოგო თუ რა ვიცი ეს ქერა გოგორო იყო გარეჯის მიწებზე რო ლაპარაკობდა კი მივიღეთ გადაწყვეტილებაო არ მახსოვს კალანდაძე თუ არ ვცდები ბოკერია და რა ვინ აღარ ერთი 40 სული იყო იმ სიაში ვინც ერთი აი წითელ ხიძეაო გარბისო ის სომხეთში გადავიდა ის თურქეთში გაფრინდაო ის არ ვიცი ან უამრავი მთელი მისი ხელისუფლების პირველი და მე აი ყველა უწყებების ხელმძღვანელები ყველა გარბოდნენ გადაჭედილი იყო ჩემი თვალით ნახე ქეთევან დედოფლის გამზირი. Როდესაც ღამე სიცხე იყო მახსოვს, პროდუქტი მოვიმარაგე რომ მეთქი მართლა თუ იქნება დაბომბვა და ავიაცია თუ შემოგვიტევს რომ სადღაც იქ ელემენტარულად თავშესაფრის თემა ალბათ მოგვარდებოდა. სხვათაშორის საბჭოთა დროს იყო კიდე გათვლილი, აი ზუსტად სადაც არის ოფელი ტროლეიბუსების პარკი, იქ იყო ბირთული დარტყმის წინააღმდეგ თავდაცვისთვის ესეთი ნახევარსარდაფი, სადაც მოსახლეობის საკმაოდ დიდი ნაწილი ესეც თბილისში იყო ესეთი ადგილები, მაგრამ ხალხი ფიქრობდა თავის დაცვაზე. Უკვე გამორიცხული არ იყო რომ შემოსულიყვნენ და თბილისი მართლა იდგა დაცემის წინაშე. Ან ხო ცნობილი ფაქტია. Ну მოხდა ისე რომ მერც მადლობა არ შემოვიდნენ და აქ არ მოხდა ესეთი ისეთივე მოვლენები, როგორც თქვათ უკრაინის არაერთ ქალაქში მოხდა. ახლა რო დაფიქრდე, ბახმუტი არის რუსთავის ხელაქალაქი. 140,000 ადამიანი ცხოვრობდა იქ და რუსთავია, მე მგონი 145,000-იანი ქალაქი და მიწისაგან პირისა არის აღგვილი. ამ კავროვოი ბამბარძიროვკი როგორ არის ქართულად. ხო და რა დაუშლიდა თქვათ რუსებს თავიანთი გეოპოლიტიკური მიზნებისთვის ასეთი რაღაც თქვათ რომელიმე ქართულ ქალაქზე განახორციელებინა და ნახეთ კიდეც რაც მოხდა გორში და სხვათაშორის ფოთი იყო ერთ-ერთი პირველი ქალაქი რომელიც ეგრევე გორთან ერთად მოწყვიტეს ანუ იქ ფლანგურად პოზიციურად გაიჭრნენ და გადაკეტეს ეს ქალაქი რომ პორტიდან უკვე კონტროლი დაემყარებინა ზღვიდან არ ყოფილიყო რაღაც თქვათ ალბათ იქ ეგონათ რომ დასავლეთი გამოუშვებდა გემებს იმიტომ რომ სააკაშვილი აკეთებდა კიდეც ასეთ განცხადებებს რომ არიქა მოდის მეხუთე თუ მეექვსე ფლოტი შეერთებული შტატების ჩვენ დასაცავად ავიამზიდებს უშვებდა ბოსფორის რუტეში ანუ თან ატყუებდა ხალხს ანუ ასეთი ფაქტებიც იყო ხო და ნუ ახლა საბოლოო ჯამში ჩვენ ვიხილეთ აი ეს ადამიანები შეკრებილები რუსთაველის გამზირზე მესმის ემოციური მომენტი იყო მაგრამ ვინ ედგა სააკაშვილის გვერდში აი სწორედ ის იმ ქვეყანათა პირველი პირები რომლებიც ახლა უკრაინის ომით არიან თქვათ ასე ირიბულად დაინტერესებული ეს იყო ბალტიის ქვეყნები და პოლონეთი ვინაიდან პოზიციურად მათ თავიანთი ინტერესი აქვთ ევროპაში ну, რა შეიძლება კიდე ითქვას, ახლა საინტერესოა რომ ამ ტალიავინის დასკვნის შემდეგ თავად ევროპაშიც იყო ბევრი განცხადებები გაკეთებული. სააკაშვილი არიტეხავდა იხტიბარს და ძირითადად ამერიკული მედიის ეპიცენტრში ექცეოდა, ანუ პოზიციონირებდა ამერიკული მედიის წინაშე. მაგრამ უკვე მაშინ ევროპის ქვეყნებში დაიწყეს კითხვების დასმა, თუ გახსოვთ, იყო ასეთი. და ის რომ აი ეს პოზიციურად, გეოპოლიტიკურად აი ეს პირველი ფიასკო განცდილი იყო, ამას თავისებურად ინტერპრეტაციას აკეთებდა ზოგიერთი, აი დღესაც კი აკეთებს ზოგიერთი პოლიტიკოსი სააკაშვილს, ვინც შეხურებს როგორც თქვა თავის დღემდე ლიდერს და იმ პიროვნებას ვისაც შეიძლება თქვა საქართველო მოაწყონ ისე როგორც მათ უნდა ამ რადიკალებს და ცდილობენ რომ აი ეს ასახონ ისე რომ საქართველო მაშინ მოიგო
Ai თქვენ თუ იზიარებთ ამ პოზიციას, რომ აი ის რაც მოხდა, ეს გაყოფა რუსეთის მიერ ამ ორი ტერიტორიის აღიარება და საქართველოს აი ეს დანარჩენი ნაწილი, სამხრეთ ნაწილი, დიდი ნაწილი, ჩვენ ვართ უფრო მოგებულ ვითარებაში ამ შემთხვევაში, როგორ ფიქრობთ თქვენ? როგორ თქვი, ჩვენ ვართ არათუ უფრო მოგებულში, არამედ ჩვენ ვართ ბევრად უარეს ვითარებაში, ვიდრე ვიყავით 2008 Slamde, da, უფრო მანამდე კიდე, ვთქვათ, იგივე შევარდნაძის დროს და იგივე ეს პირველ წლებში სანამ მოხდებოდა ეს იგივე ერგნეთის ჩაკეტვა, იგივე სხვა ეს პროპაგანდისტული ნაბიჯები და ამ ომისთვის მზადება. Რატომ ხო? ახლა ძალიან მარტივია. Რუსეთს აქვს ეს ტერიტორიები აღიარებული. Ანუ ამის უკან წაღება, ну, განჭრეტად გეოპოლიტიკურ მომავალში ცოტა რთულად წარმოსადგენია. Შესაბამისად, ამ ტერიტორიების დაბრუნების თუ მათთან გაერთიანების ფორმების მოძებნა არის ძალიან რთული გამდინარე საქართველო-რუსეთის ძალიან მტკივნეული ურთიერთობისა. Შესაბამისად, ესე მარტივ და გასაგებენაზე რო თქვათ, აი ეს გეოპოლიტიკური კარტების რაოდენობა ფაქტიურ რომლითაც შეიძლება ეს გაჭრილიყო ამ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დაბრუნების საკითხი, ეს კარტების რაოდენობა იქნა გადაყრილი, ნაგავში მოსროლილი, სწორედ აი ამ სააკაშვილის ამ უგუნური სულცირე ქმედებებიდან გამომდინარე. Ну, крешен როგორ ფიქრობ? Ანუ ჩვენი პერსპექტივა აი დღევანდელი გადასახედიდან, ჩვენ დგავთ ახლა ნაბიჯებს რეალური სუვერენიტეტისკენ, ეგნებოდ იგივე ეს ჩინეთთან ურთიერთობის დამყარება და სტრატეგიული დოკუმენტის შემუშავება. Და ეს ცდელობები და ეს ნაბიჯები კიდე გადაიდგმება არაერთხელ. Ამასთანავე იყო ასევე მოხსენიებული ეს ჟენევის მოლაპარაკებათა ფორმატი, თუმცა ამდენი რაუნდი ჩატარდა და განსაკუთრებული რაიმე შედეგი არ მოიტანა ამან. Თან რასაკვირველია, ვაკვირდებით ამ უკრაინაში მიმდინარე ომს, რომელიც ასევე გეოპოლიტიკურად ბევრი საკითხის გადამჭრელი იქნება ახლო მომავალში, იქ ჯერ უნდა გაირკვეს, როგორ დასრულდება საერთოდ ეს ომი. Როგორ უნდა ვიმოძრაოთ მომავალში, რომ აი ესეთი ავანტურები, რაც თქვა სააკაშვილმა 15 წლის წინ წამოიწყო და რამაც ღია ჭრილობა დატოვა პრინციპში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის თვალსაზრისით, რა შეიძლება, უბრალოდ როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები და რა შემდგომი ნაბიჯები უნდა გადავდგათ ჩვენ? Მე მაქვს იმედი ჩინეთის და რატომ? ჩინეთს თვითონ აქვს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. Da, ჩინეთის გაძლიერებასთან ერთად ის რომ პრეცედენტულად არსებობს, პრეცედენტები არსებობს საქართველოსა და სერბეთის სახით კოსოვოს შემთხვევაში, ხო? Ეს პრეცედენტი ჩინეთისთვის იქნება მიუღებელი. Და მე ვფიქრობ, რომ დროთა განმავლობაში ის ამ პრეცედენტების რაღაც ამოშანთვას შეეცდება. Იქნება ეს ერთი მხრივ რუსეთზე ზეწოლით, მეორე მხრივ იქნება ეს დასავლეთზე ზეწოლით. Ну თვითონ ეს პრინციპი, ტერიტორიული, ესე იგი დაყოფის პრინციპი, ხო? Იყოს რაღაცნაირად ისევ რაღაც კალაპოჩი ჩასვას, იმიტომ რომ ეს მისი გეოპოლიტიკური ინტერესების მთავარი მიმართულება. Და ფიქრობ, რომ აი ეხლა ერთადერთი სწორი ნაბიჯი არის ის, რომ ამ ხრივ ჩინეთის რაღაცა პოლიტიკის ნაწილი ვიყოთ, რომელიც ამ ტერიტორიულ მთლიანობას უჭერს ხარს, მათ შორის სხვადასხვა უკრაინაშიც. Და მეორე მხრივ თვითონ რუსეთზე მგონია, რომ რადგან ესე რუსეთის რიტორიკაც სხვადასხვანაირი, ერთი მხრივ ის ომამდე გარკვეულწილად იმპერიალისტური, ომის დროს ანტიიმპერიალისტური გახდა და ფიქრობ, რომ ამ ანტიიმპერიალისტურ ტალღაზე შეიძლება დათმობები წავიდეს, შეიძლება იმაზე საუბარი, რომ თვითონ გამოვიდეს გარკვეულწილად ის სახელმწიფო, ან მოირგოს იმის როლი, რომ აი მე შემიძლია საზოგადოებებს შერიგება და ეს იყოს ერთ-ერთი მაგალითი, იყოს საქართველო, ხო? Ანუ არსებობს ამის შანსები და ამ შანსებს გამოყენება უნდა. ხო, ну იმედი ვიქონიოთ, რომ ახლო მომავალში დაიძრება ეს საკითხი. თუ კი თავად
Cineți ar și ecneba problema, dar arga uguiu ben masim Taiwanis conflict, rogut vicit echla informații stuis mai sunt dat cu atrom, America și Erte Bulistate bi reps gadet scotile basrom, gamokos zalian didi saxrebim, rguali tanhebi, rom miat odos Taiwans și era reba. Amasukwe ასე ვთქვათ, ამაზე ნერვიულობენ სხვათა შორის კიევის ხელისუფლების წარმომადგენლები, იქ მიდის ეჭვიანობა რომ აი ჩვენ კი არ გვაძლევენ ამ შეერაღებას, უარამედ ტაივანს აძლევენო და სხვათა შორის ზოგი რუსია კრემლთან დაახლოებული პოლიტოლოგი და ექსპერტი იმასაც ამბობს. Სხვათა შორის სპიკერმა თქვა სახელმწიფო სათათბიროს სპიკერმა ვოლოდინმა რომ უკრაინის შემდეგ მეორე ცხელი წერტილი შეიძლება სწორედ ტაივანი გახდეს ამერიკ კელების მეცადინეობით, ანუ ხელშეწყობით, ნუ ისინი როგორც ჩანს არიან დაინტერესებული რომ რაც უფრო მეტი იქნება კონფლიქტი მთელი დედამიწის მასშტაბით, ალბათ მათთვის უკეთესი იქნება, ყოველ შემთხვევაში ალბათ თვითონ ასე ფიქრობენ. Დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ისტორიკოსი ნუკრი შოშიაშვილი და ფილოსოფოსი ოთარ ჭულუხაძე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, ჩვენ შევხვდებით ხვალ 19 საათზე. ნახვამდის.